17 ოქტომბრი საქმიანი დილა მშვიდობისა TV1-ის მაყურებლებს და სოციალურ ქსელში აქტიურ გულშემატკივრებს. BMG-სა დილის რვა საათს ხუთი წუთი უკლია და საქმიანად ვიწყებთ ხუთშაბათ დღეს. ბოლო შანსი, 4 შესასრულებელი პუნქტი და მოსაწვევი მოლაპარაკების მაგიდასთან ანაკლის კონსორციუმს 120 მილიონ დოლარის კაპიტალის შესავსებად, 20 მილიონის გარანტიისათვის და 400 მილიონის საკრედიტო პაკეტის წარსადგენად ვადა წლის ბოლომდე აქვს. ვიდრე შედეგების შეჯამების დრომობა ანაკლის სპორტის პროექტის მნიშვნელობას ევროკავშირის ელჩი საქართველოში გვახსენებს, რომელიც კარლ ჰელცერისვე განცხადებით პროექტთან დაკავშირებულ პროცესს ინტენსიურად აკვირდება. 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში ცვლილებები საქართველოს პარლამენტის პლენარულ სესიაზე განიხილეს. პროექტს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარისგან მხარდაჭერა მიღებული აქვს და ირაკლი კოვზანაძე კოლეგებს მისი მხარდაჭერისკენ მოუწოდებს. რაჭაში 1440 ტონა ყურძენი მუჯურეთული და ალექსანდროულია ჩაბარებული. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი მევენახეებისგან ყურძენს 10 ღვინის მწარმოებელი კომპანია 18 ლოკაციაზე იბარებს. აჭარაში კი ციტრუსის საკოორდინაციო შტაბი გაიხსნა. აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით სამრეწველო გადამუშავების მანდარინზე სუბსიდია გაიცემა, საექსპორტო მანდარინს 30-მდე ციტრუსის მიმღებ დამხარისხებელი საწარმო გადაამუშავებს. წელს საპროგნოზო მონაცემებით ციტრუსის მოსავალი დაახლოებით 50-55 ათასი ტონა უნდა იყოს. დედაქალაქის მერია საახალწლო ღონისძიებებისათვის სამზადისი დაწყებული აქვს. გამოცხადდა ტენდერი თბილისში დაგეგმილი სხვადასხვა ღონისძიების უზრუნველსაყოფად საჭირო საკონცერტო აპარატურით მომსახურების შესყიდვის მიზნით. წინადადებების მიღება 18 ოქტომბერს უნდა დაიწყოს და 21 ოქტომბერს დასრულდეს. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 100,000 ლარია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით გურიაში ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში ეროვნული პარკის შექმნა იგეგმება. ავტობანზე ჯაპანა ლანჩხუთის მონაკვეთი 2020 წელს გაიხსნება. პროექტის სახელშეკრულებო ღირებულება 254 მილიონ ლარში ადგენს. სამუშაოებზე 400-მდე ადამიანია დასაქმებული. დღეიდან დედაქალაქის ცენტრალურ უბნებში გადაადგილების გეგმის მქონეებმა თადარიგი უნდა დაიჭიროთ. ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ავტოტრანსპორტით მოძრაობის წესები შეცვლილი არის და აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. მსოფლიო ეკონომიკა გლობალური ფინანსური კრიზისის შემდეგ პირველად ყველაზე ნელა იზრდება. ეს ციტატაა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ანგარიშიდან. ორგანიზაცია ამის მიზეზად გიგანტ სახელმწიფოებს შორის სავაჭრო დავებს, ბრექსიტის შედეგად გამოწვეულ გაურკვევლობას და სხვა გეოპოლიტიკურ კრიზისებს ასახელებს. სავალუტო ფონდის ანგარიშში წერია: სასწრაფოდ საჭიროა მსოფლიო ლიდერების მონდომება, რომ დაძაბულობის დეესკალაცია მოხდეს. ფონდის პროგნოზით განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყნებში 2019 წელს ეკონომიკური ზრდა 1.7%-ამდე შემცირდება, მაშინ როდესაც 2018-ში ეს მაჩვენებელი იყო 2.3%. ამ ანგარიშის მიხედვითვე საქართველოს 2019 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 4.6%-ია. საქართველოს მთავრობა 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს მიმდინარე წელს. 2018-ში 4.7%-იანი ეკონომიკური ზრდის ტემპით საქართველო იყო მსოფლიოს ქვეყნებს შორის 50 ადგილზე, ხოლო 2019 წლის პროგნოზის მიხედვით, როგორც გითხარით, 4.7%-ით 44 პოზიციას ვიკავებთ. სავალუტო ფონდი 2020 წელს საქართველოს ეკონომიკის 4.8%-იან ზრდას აანონსებს, მთავრობის პროგნოზი კი არის 5%-იანი. 2019 წელს აზერბაიჯანის ეკონომიკა სამეზობლოსაც რომ გადავხედოთ, 2.7%-ით იზრდება, სომხეთის ეკონომიკა 6%-ით, თურქეთის შემთხვევაში ზრდა მხოლოდ 0.2%-ია, ყოველ შემთხვევაში ამ დროის პროგნოზით, რუსეთის ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი 1.1%-ია და უკრაინის ეკონომიკა წინასწარი პროგნოზით 3%-ით გაიზრდება. სავალუტო ფონდის ინფორმაციით, განვითარებადი ქვეყნების ეკონომიკა საშუალოდ 3.9%-ით გაიზრდება. 2019 წელს ეკონომიკური ზრდის ყველაზე მაღალი ტემპი კი დომინიკაში დაფიქსირდება, 9.4%-ის ზრდა არის ნავარაუდევი და ასევე სამხრეთ სუდანში 7.9%-ია მოსალოდნელი. ყველაზე მეტად უჭირს ვენესუელას, სადაც სავარაუდოდ 35%-იანი კლება იქნება და ლიბიის შემთხვევაში 19%-ით შემცირდება ეკონომიკა. 3%-იანი ზრდის პირობებში პოლიტიკური შეცდომების დრო აღარ არის, წერს საერთაშორისო სავალუტო ფონდი განახლებულ ანგარიშში. დილა მშვიდობისა. ეს საქმიანი დილაა, მე ანელა პიაშვილი ვარ და IMF-ის ეს ბოლო ციტატა კარგი დასაწყისია ამბის, რომელიც დღევანდელი ეთერის პროლოგში უნდა მოვყვეთ და ეს ამბავი დღესაც ანაკლიის თემას უკავშირდება. გასაგები მიზეზების გამო. ანაკლიის კონსორციუმს ბოლო შანსი ეძლევა წლის ბოლომდე კაპიტალი 120 მილიონ დოლარამდე შეავსოს, 20 მილიონის გარანტია და 400 მილიონის საკრედიტო პაკეტი მთავრობის წინაშე წარადგინოს, რომლის პოზიციაც გუშინ ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრმა წარადგინა. მიუხედავად იმისა, რომ ანაკლიის კონსორციუმმა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება დათქმულ ვადებში, ანუ 15 ოქტომბერს ვერ შეძლო, ინფრასტრუქტურის სამინისტრო ანაკლიის კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტაზე ჯერჯერობით უარს ამბობს. მაია ცქიტიშვილის განვერტებებამდე, რომელიც დაპირებისამებრ გუშინ 12 საათზე მოვისმინეთ, მისვე მართვის ქვეშ მყოფი სამინისტროს სახელით განცხადება გავრცელდა. მასში აღნიშნულია, რომ საქართველოს მთავრობა აძლევს კონსორციუმს საშუალებას ბოლომდე გამოიყენოს მის ხელთ არსებული რესურსი და ფინანსური ვალდებულებების შესრულებისათვის დაწესებულ საბოლოო ვადამდე, ანუ 2019 წლის ბოლომდე მოიზიდოს როგორც საკუთარი კაპიტალი, ისე მიაღწიოს საერთაშორისო ბანკებთან წერილობით შეთანხმებას პორტის მშენებლობის პროექტის დასასრულებლად. იმისთვის, რომ 2020 წლის პირველი საათები სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტის შეჩერების გადავადების ჩაძირვის მაუწყებელი არ იყოს, ანაკლიის კონსორციუმს 4 კონკრეტული პუნქტი აქვს დასაკმაყოფილებელი. შეთანხმება პოტენციურ ინვესტორებთან 120 მილიონი დოლარის ოდენობის კონსორციუმის საკუთარი კაპიტალის შევსებასთან დაკავშირებით. მეორე, საერთაშორისო ბანკებთან 400 მილიონი დოლარის ოდენობით ცეცხლის გამოყოფის თაობაზე შეთანხმების მიღწევა და ამაზე ხელშეკრულების გაფორმება. მესამე, ვალდებულების შესრულების უზრუნველყოფის 20 მილიონი დოლარის ოდენობით საბანკო გარანტიის წარდგენა და მეოთხე, პირველი ფაზის ტერმინალის ოპერატორთან და პირველი ფაზის სამშენებლო სამუშაოების კონტრაქტორთან ხელშეკრულების გაფორმება. გუშინ მქონდა საშუალება, რომ მოგვესმინა ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გადაწყვეტილებისთვის, რომ არ წარედგინათ ჩვენთან სამინისტროში, როგორც საკუთარი კაპიტალის ნაწილში, ასევე ბანკებთან მიღწეული წერილობითი შეთანხმებების ცეცხლის მობილიზების ნაწილში. მიუხედავად ამისა, ჩვენს მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ არ ვისარგებლოთ ჩვენი უფლებით, გავწყვიტოთ ხელშეკრულება და გადავწყვიტეთ, რომ მივცეთ დრო წლის ბოლომდე ანაკლიის განვითარების კონსორციუმს, რათა შეასრულოს სრულად ის ვალდებულებები, რაც აქვს აღებული და ნაკისრი საინვესტიციო ხელშეკრულებით და წლის ბოლომდე მოახერხოს როგორც საკუთარი კაპიტალის ნაწილში, ასევე ბანკებთან 400 მილიონი დოლარის მოზიდვის ნაწილში საკუთარი ვალდებულება. გვიან საღამოს გაკეთებული განცხადების შემდეგ არც ისე მოულოდნელი უკვე ოფიციალური პოზიციიდან ერთ საათშივე ანაკლიის კონსორციუმის აღმასრულებელმა დირექტორმა ჟურნალისტებთან საუბრის ტონი შეარბილა. ლევან ახვლედიანი მისი გუნდის სახელით საჯარო კერძო პარტნიორობის პროექტის მეორე მხარეს, ანუ სახელმწიფოს მოლაპარაკების მაგიდასთან იწვევს. რა თქმა უნდა, თვითონ არ შეწყვეტის გადაწყვეტილება, როგორც თქვი, არის მისასალმებელი, მაგრამ ეხა არის საჭირო, რომ ორივე მხარე და მათ შორის მთავრობაც ერთობლივი ძალისხმევით დავჯდეთ მოლაპარაკების მაგიდის გარშემო. აუცილებელია ერთობლივი ძალებით ამ პრობლემების გადაჭრა. ჩვენ ცალმხრივად ეს პრობლემები არ გადაიჭრება. ეს არავის არ უნდა ქონდეს ილუზია, რომ რადგან გადაწყვეტილება მიიღო მთავრობამ, რომ არ შეწყვიტავს ხელშეკრულებას, ეს პრობლემები ავტომატურად მოგვარდება, რა თქმა უნდა არა. პროექტი თვითონ არ გამოვა. ამიტომ ყველა მხარემ ჩვენც და მათ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი იყოს წარმატებით განხორციელებული. საჯარო შეთავაზება გაგზავნილია. ასევე საჯარო განცხადებისას სახელმწიფო ადასტურებს, რომ ანაკლიის პროექტი სტრატეგიული მნიშვნელობის არის და ყველაფერს იზამენ იმისთვის, რომ მის მშენებლობას საფრთხე არ დაემუქროს, მაგრამ აი ეს მაგრამ ორივე მხარესგან საფუძვლიანად რჩება. ჯერ მოდი წერილის ამბავი იყოს. სატელევიზიო პინგ-პონგის შემდეგ წერილი, რომლითაც კონსორციუმმა სამინისტროს მიმართა, არ გასაჯაროვდება. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე და ამას ლევან ახვლედიანი იმით ხსნის, რომ წერილი დაძაბულობის ფონზე დაიწერა და თუ მთავრობა გადადგამს ნაბიჯებს მოლაპარაკების წარმართვაზე, წერილს სამ ეტაპზე გაასაჯაროება დააზიანებს პროცესებს. მაგრამ იქვე ამბობს, რომ საჭიროება დადგება მაშინ, არც მისი გასაჯაროებისაგან შეიკავებენ თავს. ამ კომენტარმა ნაწილობრივ დაადასტურა კიდეც ვიცე-პრემიერის ირიბი მინიშნება განცხადების შინაარსთან დაკავშირებით, რომელიც როგორც ჩანს მაია ცქიტიშვილისთვის იმის ეჭვის საფუძველიც გახდა, რომ კონსორციუმი ხელშეკრულების გაწყვეტის შემთხვევაში არბიტრაჟსაც მიმართავს. ეს არის წერილი, რომელიც დაიწერა იურისტების მიერ, კონკრეტული ხელშეკრულების პუნქტების გათვალისწინებით და ასე ვთქვათ, აი ამ დაძაბული ვითარების ფონზე. ეს სავარაუდოდ უკვე ანაკლისის განვითარების კონსორციუმს უნდა გკითხოთ და მე არ გამოგრიცხავ, რა თქმა უნდა, ასეთი ფაზები, როდესაც მესმის, როგორც არის პოლიტიკური საბოტაჟი, როგორც არის დივერსია და ასეთი ტიპის ბრალდებები, მათ შორის საჯარო ბრალდებები კონსორციუმის მხრიდან, რა თქმა უნდა, მე არ გამოგრიცხავ, რომ ისინი სინამდვილეში ემზადებოდნენ ამ საქმის არბიტრაჟის მიმართ. თავის მხრივ არ იცვლება კონსორციუმის მთავარი თხოვნა თუ მოთხოვნა, რომ მთავრობამ პროექტს სრული მხარდაჭერა გამოუცხადოს და აქ კიდევ ერთი წერილი ჩნდება. ამ შემთხვევაში კონსორციუმი თავად ითხოვს წერილს მთავრობისაგან იმისათვის, რომ ინვესტორ კომპანიას გაეგზავნოს ეს კონკრეტული წერილი, რათა გაჩენილ კითხვის ნიშნებს და ეჭვებს გაბათილებისათვის ქონდეს რაიმე საფუძველი და ეს წერილი მათი აზრით ვითარებას განმუხტავს. არადა სამინისტროში ამაზეც ამბობენ, რომ მათ ეგრეთ წოდებული welcome წერილის დაწერის თხოვნა არავისგან მიუღიათ. დავინახავთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ არა მარტო წერილი, შეიძლება შეხვედრაც იყოს საჭირო უკვე მთავრობასა და ამ ამერიკულ ფონდს შორის, უკვე ღია შეხვედრა. ნახოთ, დაველოდოთ, ჩვენ გვაქვს გარკვეული იდეები, თუ როგორ შეიძლება რომ წავწიოთ ეს პროცესები წინ და თან ხვედრაში ბევრი რამე არ არის და ბევრი რამე არ არის, ასე ვთქვათ, ხანდახან ლოგიკაში არ ჯდება. ჩვენ ჩვენი პოზიცია გვაქვს ამ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში. ითხოვდნენ თუ არა, ქალბატონო მაია, ითხოვდნენ თუ არა ამერიკელი ინვესტორები თქვენგან ოფიციალურ ასეთ აი welcome წერილს ითხოვდნენ თუ არა და რატომ არ თუ ესეთ შემთხვევას ჰქონდა ადგილი? მე გუშინაც ვთქვი, რომ კონსორციუმს სამინისტროში ყავს წარმოდგენილი ორი ინვესტორი. ეს არის One Order, ჰოლანდიური კომპანია, რომელიც არის შედარებით მცირე თანხაზე საუბარი და შედარებით მცირე ინვესტიციაზე და მეორე ინვესტორი ეს არის Meridian Capital Limited, რომელიც როგორც უკვე ყველა მიცის, არის ყაზახურ-ჰონგკონგური წარმოშობის კომპანია. ბოლო შანსების დღე და დაწერილ დაუწერელი წერილები ანაკლის გარშემო აქტუალობას არ და ვერ კარგავს. კონსორციუმი მრგვალ მაგიდასთან დასაჯდომად მშვიდ ტონში ეპატიჟება ხელისუფლებას და სიმშვიდისათვის, როგორც ჩანს, დრო მამუკა ხაზარაძეს საერთოდ აღარ აქვს დარჩენილი. მან ბევრად ემოციური განცხადებით მოუწოდა გუშინ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ შედგეს მოლაპარაკება და დაიწეროს წერილი, რომელიც ინვესტორებისათვის სიმშვიდის საფუძველი გახდება. ერთ-ერთი გამოსავალია, რომ მთავრობის რომელიმე მაღალ ჩინოსანმა აიღოს მანდატი მთავრობის კაბინეტისგან, დაიწეროს სერიოზული წერილი, ჩაჯდეს თვითმფრინავში, გადაფრინდეს ლონდონში იმ კომპანიასთან, რომელიც ჩვენ შემოვიყვანეთ, გადაფრინდეს ნიუ-იორკში მეორე კომპანიასთან, რომელიც ასევე ჩვენ შემოვიყვანეთ და რომელთაც ვერ აღირსეს ვერანაირი კომფორტის წერილი, რომ მათ მიესალმებიან საქართველოში, შეხვდეს მათ ხელმძღვანელობას, ამის ორგანიზებას ჩვენ გავუკეთებთ, გაიაროს ჰოლანდიაში და გერმანიაში ორ ინვესტორ ბანკთან, რომელიც ასევე მზად იყო ჯერ კიდევ იანვარში ფული ჩაედო ანაკლიაში და იანვარშივე დაგვეხურა ფინანსურად ეს პროექტი, გადასცეს ოფიციალურად მთავრობის სახელით ეს წერილი და არწმუნონ ისინი, რომ სახელმწიფო მზად არის და ელოდება მათ საქართველოში და კონკრეტულად ანაკლიაში ინვესტიციის განსახორციელებლად, ეს იქნება ზუსტი მკაფიო გამოხატულება მათი პოზიციისა სახელმწიფო მხედველობაში, მთავრობა მხედველობაში და ამით არის ბოლო შანსი, რომ გადავარჩინოთ ეს პროექტი, ესე ვთქვათ, გაჩერებას. მისასალმებელი წერილი დაიწერება თუ არა, ამას ერთად ვნახავთ. ის რისი ფიცით წამს და ბოლო მაკვირვებს, ამის კარგი მაგალითები გუშინ უკვე ვნახეთ. პირველი კახა კალაძის განცხადება იყო. თბილისის მერი და მმართველი პარტიის ქართული ოცნების გენერალური მდივანი გუშინ სახელმწიფოს პოზიციას კონსორციუმთან ხელშეკრულების არ შეწყვეტაზე მიესალმა. და იქვე ეჭვი მამუკა ხაზარაძის სპორტის ასაშენებლად საკმარისი ფინანსების და გონებრივი შესაძლებლობების არსებობაში შეიტანა. ფიცი წამს და ბოლო მაკვირვებს მაშინაც, როცა ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ყველაფერს აკეთებს განვითარებდა და გააკეთებს სტრატეგიული პროექტის განსახორციელებლად და სამუშაო რეჟიმში სიტუაციის პარალელურად პროკურატურა მართავს შეხვედრას იმ მასალით და იმ თემაზე მაინც და მაინც გუშინ, სადაც ახალი არაფერია, რომელიც მის ხელში უკვე ერთი თვის წინ ან კიდევ უფრო ადრე იყო, როგორც გუშინ მაგალითად. მართავს შეხვედრას ელჩებთან და დიპლომატებთან და აქტიურებს მისი ხელით თუ მორალით დაქვემდებარებულ მედია საშუალებებს, რომლებიც ამ ინფორმაციას კიდევ უფრო მეტ და ფართო საზოგადოებას აწვდიან, რომელიც მას მანამდეც ჰქონდა და ახლა დიახ, ახალი მართლა არაფერია. დავალდოთ ბატონებო, სასამართლო საქმე თქვენსავე სასამართლოშია, თქვენივე დირიჟორობით, როგორც ამბობენ, და ნახავთ როგორ იქნება სასამართლოს გადაწყვეტილება. კახა კალაძის და კიდევ რამდენიმე შესახსენებლად კი მამუკა ხაზარაძე ბიზნესიდან წასული არის. ის ანაკლიის კონსორციუმში აღარ არის. ჯერ ბანკიდან გავიდა, შემდეგ კი კონსორციუმი დატოვა. ბადრე ჯაფარიძეც წავიდა. ის წავიდა პოლიტიკაში და როგორც თავად ამბობს, უკან მიბრუნებას არც აპირებს. პოლიტიკოსის სტატუსით კი უფრო მეც ამბობს, ვიდრე თუნდაც ამ თემაზე მანამდე უსაუბრია. საუბრობს შეხვედრებზე, პოზიციებზე და იმ პრობლემებზე, რომელიც მათ შორის კალაძის გუნდის წევრებთან გამართული შეხვედრებისას მოსპენილი პოზიციების გათვალისწინებით პრობლემებად იქცევა ხოლმე. საუბრობს ისეთი ქრონოლოგიით, რომ მის მონაყოლს დამაჯერებლობას ფაქტები სძენენ. მათი უარყოფა კი ამ დრომდე მთავარი მონაწილე პერსონების მხრიდან საჯაროდ არავის მოусმენია. საუბრობს და ყვება ამბავს, რომელზეც ვიცე-პრემიერს განმარტებების კეთება უხდება და იმის დასტური, რომ დიახ, შავ ზღვაში არის შეერთებული შტატების ადგილი, მაია ცქიტიშვილს გუშინ კიდევ ერთხელ მოუწია. ჩვენი ქვეყნის უპირველესი რა თქმა უნდა, ამერიკელების ადგილი არის არა მარტო შავ ზღვაში, არამედ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობა გაცდა სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებს. ეს არის გრძელვადიანი ისტორიული ურთიერთობა ჩვენ ქვეყნებს შორის და რა თქმა უნდა, ასეთ პროექტში, როგორც არის პორტი, როგორც არის ასეთი ტიპის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, ამერიკელი ინვესტორები არიან მისასალმებელი ამ პროექტში. დიახ, შავ ზღვაში არის ამერიკელების ადგილი. უნდა შევთანხმდეთ იმაზეც, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების გზავნილები ღია თუ დახურულ კარს მიღმა მოსმენილი ასევე არ უნდა კარგავდეს ფასს პრემიერების ცვლილების პარალელურად, რომელიც ასე ხშირი და ბუნდოვანია საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში. სტრატეგიული პარტნიორების პოზიციები კი უცვლელი რჩება. ანაკლიის პროექტი არის მნიშვნელოვანი პროექტი, საუკუნის პროექტი და რეგიონალურად მნიშვნელოვანი პროექტი. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საინვესტიციო პროექტი. მიუხედავად იმისა, რომ პარტნიორებს შორის უთანხმოებაა, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია განხორციელდეს ეს პროექტი და მისი მნიშვნელობა ნათელი უნდა იყოს ყველასათვის. ანაკლიის სპორტი სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, მნიშვნელოვანია გლობალური პოლიტიკისათვის, მნიშვნელოვანია უსაფრთხოებისთვის და მნიშვნელოვანია ეკონომიკისათვის. და რითიც დავიწყეთ, 3%-იანი ზრდის პირობებში პოლიტიკური შეცდომების დრო აღარ არის. და ეს ალბათ საქართველოსთვისაც მნიშვნელოვანი გზავნილია საერთაშორისო სავალუტო ფონდის მხრიდან, რომელმაც ანგარიში სულ რამდენიმე ხნის წინ განაახლა. ახლა კი ბიზნესი ახლეებს ჩავხედოთ. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო S&P Globalმა საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციას გრძელვადიანი რეიტინგი B+-დან BB-მდე გააუმჯობესა და პერსპექტივა სტაბილურად შეაფასა. ტრაგიკული შემთხვევების თავიდან აცილების მიზნით კორპუსებში გაზის დეტექტორების დაყენება, რომელიც ხელისუფლებამ რამდენიმე თვის წინ დაანონსა, წელს არ მოხდება. ტექნიკურ რეგლამენტში განსახორციელებელ ცვლილებებზე მუშაობა, რომელიც ბუნებრივი აირის დეტექტორების გამოყენების ვერსიასაც მოიცავს, ამჟამად მიმდინარეობს და პროცესი წლის ბოლოს უნდა დასრულდეს. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის განმარტებით საბავშვო ბაგაბაღების ავტორიზაცია სავარაუდოდ მომავალი წლისთვის გადაიდება. საქართველოს პარლამენტისგან საკანონმდებლო ინიციატივას, რომლის მიხედვითაც კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარედ ერთი და იმავე პირის ერთზე მეტი ბადით არჩევა შესაძლებელი იქნება, პირველი მოსმენისას მხარდაჭერა მიღებული აქვს. ყველაზე მეტ მგზავრს გასული 9 თვის მონაცემებით საქართველოში ვიზიარი მოემსახურა. 2019 წლის 9 თვეში საქართველოში მოქმედი ავიაკომპანიები ჯამში 4,057,319 მგზავრს მოემსახურნენ. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით 9 თვის შედეგებით საავიაციო ბაზარზე პირველ ადგილზე სწორედ ვიზიარია, რომელიც ფრენებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ახორციელებს. ავიაკომპანია ამ პერიოდის განმავლობაში 592,988 მგზავრს მოემსახურა, რითაც მთლიანი ბაზრის 15% დაიკავა. რაც შეეხება საქართველოში მოქმედი ავიაკომპანიების პირველ ხუთეულს გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის მიხედვით, ის ასე გამოიყურება. როგორც გითხარით, პირველი ვიზიარია, მას Turkish Airlines-ი მოჰყვება, შემდეგი Georgian Airways-ია, Ural Airlines-ი და Pabeda Airlines-ი. აზარტული თამაშების შესახებ კანონპროექტი კი პარლამენტში იხილება და მის განხილვებშიც მალე ჩავერთვებით. ეს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ლაშა ხუციშვილმა გააკეთა. მასთან ხუციშვილი გამოეხმაურა სათამაშო ბიზნესის მკვეთრ ზრდასაც. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოს სათამაშო ბიზნესმა აჩვენა ზრდა. ამ დარგის ბრუნვა ყოველწლიურად 7 მილიარდ ლარს აჭარბებს, მოთამაშეთა შორის კი უცხოელები მნიშვნელოვან წილს იკავებენ. პროექტი ნამდვილად არის ამჟამად პარლამენტში, რომელიც იხილება კომიტეტებში. ამ მიმართულებით ფინანსთა სამინისტრომ გარკვეული სამუშაოები უკვე შეასრულა და შესაბამისად აღნიშნული სამუშაოები უკვე ასახულია იმ კანონის პროექტში, რომელიც არის პარლამენტში. რაც შეეხება ინფორმაციას, რომელიც ესე ვთქვათ გამოქვეყნებული არის აღნიშნული სექტორის ბრუნვებთან დაკავშირებით, აქ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ აღნიშნული ესე ვთქვათ სექტორის ბრუნვა თუ ამის შედარებას გავაკეთებთ, ასე ვთქვათ, სხვა სექტორებთან, მნიშვნელოვანია, რომ ერთი და იგივე მონაცემებზე ვსაუბრობდეთ. ანუ, როდესაც ვსაუბრობთ კომპანიების შემოსავალზე, კომპანიების შემოსავალი არის ის ბრუნვა, რომელიც ვთქვათ, მათი პროდუქციის ან მომსახურების რეალიზაციიდან არის მიღებული. ხოლო აღნიშნულ შემთხვევაში, სათამაშო ბიზნესის შემთხვევაში ეს სხვაგვარად ესე ვთქვათ, იანგარიშება, ეს არის ფსონების, ესე ვთქვათ, მიღებული ფსონების რაოდენობა, რაც არსებითად განსხვავდება იმ ბრუნვისგან, რომელიც შემოსავლის სახით უფიქსირდება სხვა კომპანიებს. ეს აღირიცხება იმის გამო, რომ დაბეგვრის რეჟიმი არის განსხვავებული სათამაშო ბიზნესიც, ისინი იბეგრებიან სწორედ მიღებული ფსონიდან და არა კომპანიების მიერ მიღებული შემოსავლიდან. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ ერთი და იგივე, ესე ვთქვათ, მონაცემებზე ვსაუბრობდეთ, როდესაც შედარებას ვაკეთებთ. რამდენჯერმე გადავადების შემდეგ ფინანსთა მინისტრი ვარაუდობს, რომ საბავშვო ბაღების ავტორიზაცია სავარაუდოდ მომავალი წლიდან დაიწყება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე აღნიშნავს, რომ ავტორიზაცია რამდენიმე კომპონენტთან არის დაკავშირებული და გარდა იმისა, რომ საჭიროა რესურსი, საჭიროა გარკვეული დროც იმისათვის, რომ ეს ამოქმედეს. კახა კალაძე შინაგან საქმეთა სამინისტროს და საპატრულო პოლიციას აკისრებს პასუხისმგებლობას ტაქსების იმ მძღოლების გამოვლენაზე, რომლებიც მოქალაქეებს ტაქსით მომსახურების არალეგალურ სერვისს თავაზობენ. კალაძე მოქალაქეების ნაწილის პრეტენზიასთან დაკავშირებით აღნიშნავს, რომ კანონდამღოვე მძღოლების გამოვლენა და დაჯარიმება სწორედ საპატრულო პოლიციის კომპეტენციაა. მოქალაქეთა ნაწილის ინფორმაციით ტაქსების რეფორმის მეორე ეტაპის ამოქმედების შემდეგ ქალაქში ტაქსით მომსახურების არალეგალური სერვისი გაჩნდა. კერძოდ, მათი ინფორმაციით მძღოლები, რომლებიც თეთრი ავტომობილებით არ გადაადგილდებიან და არც ტაქსის მანათობელი ნიშნები აქვთ, ტაქსით მომსახურების სერვისს თავაზობენ. ვინიჩიულა ამასთან დაკავშირებით მართლა საინტერესოა. 100,000 ლარიანი საახალწლო ღონისძიებებზე საჭირო აპარატურისათვის ტენდერი გამოცხადდა. ტენდერი თბილისში დაგეგმილი სხვადასხვა ღონისძიების უზრუნველსაყოფად საჭირო საკონცერტო აპარატურით მომსახურების შეზღედვის მიზნით არის გამოცხადებული. შეზღედვის სავარაუდო ღირებულება სწორედ 100,000 ლარია და სატენდერო დოკუმენტაციაში აღნიშნულია, რომ მიმწოდებელს საჭიროების შემთხვევაში უნდა შეეძლოს ერთდროულად 4 დიდი ინსტრუმენტალური კონცერტის არანაკლებ 40 კილოვატ სიმძლავრის და 4 დამატება ინსტრუმენტალური კონცერტისათვის გახმოვანების აპარატურით მომსახურება, რომლის შესახებაც ინფორმირებული იქნება ღონისძიებამდე სამი კალენდარული დღით ადრე. თბილისის მერიამ ზადარის ხმაურის ზომებში 76400 ლარი გადაიხადოს. დედაქალაქის მთავრობა მუნიციპალური ინსპექციის საქალაქო სამსახურისათვის ხმაურის ზომების შესყიდვას აპირებს. ტენდერი ამასთან დაკავშირებითაც გამოცხადდა. წინადადებების მიღება კი 19 ოქტომბერს დაიწყება. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით ხმაურის ზომის სიხშირით დიაპაზონი უნდა იყოს არაუმეტეს 6 ჰერციდან არანაკლებ 20 კილოჰერცამდე. დაგეგმილია სულ 4 ხმაურის ზომის შეძენა. აღდგენა. ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ მოწყობილობები მერიას ხელშეკრულების ძალაში შესვლიდან არაუგვიანეს 60 კალენდარულ დღეში უნდა მიაწოდოს. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 76400 ლარია. გურიაში ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში ეროვნული პარკის შექმნა იგეგმება. ინიციატივა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეკუთვნის. უახლოეს მომავალში კი წინა საპროექტო კვლევები დაიწყება და მოხდება იმ ტერიტორიების იდენტიფიცირება, სადაც შემდგომ ეროვნული პარკი უნდა შეიქმნას. წინასწარი ინფორმაციით, შესწავლის პროცესი 2021 წლამდე დამთავრდება. გურიის ეროვნული პარკის შექმნის პროცესი ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის მხარდაჭერით მიმდინარეობს. გზის მწარმოებელი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამაში ცვლილებები შევიდა, რომლის მიხედვითაც სასოფლო-სამეურნეო სტატუსის მქონე კოოპერატივებისათვის რძის გადამამუშავებელი მანქანა-დანადგარების შესასყიდად გათვალისწინებულია 90%-იანი თანადაფინანსება. იმ შემთხვევაში, თუ ამ სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის, მისი მეპაიე სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის ან და მეპაიე სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების საკუთრებაში არსებული ცხვრების თხების რაოდენობა ჯამურად შეადგენს შესაბამისად არანაკლებ 150,000 ან 200 სულს, სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ცნობით, მაღალმთიან დასახლებაში რეგისტრირებული სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივები შესაძლებლობას გამოიყენებენ რძის გადამამუშავებელი მანქანა-დანადგარების შესასყიდად 95%-იანი თანადაფინანსება მიიღონ, რაც არ უნდა აჭარბებდეს 150,000 ლარს და ეს მიიღონ იმ შემთხვევაში, თუ შესაბამისად კოოპერატივის ან და მისი მეპაიე სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების გაერთიანების შემთხვევაში მათ საკუთრებაში არსებული ფურების რაოდენობა ჯამურად აღემატება 50 სულს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე კი ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტისას გაეროში გამართულ შეხვედრაზე მიღწეულ შეთანხმებაზე გვაწვდის ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც გაერო 2 მილიონ დოლარ ინვესტიციას გამოყოფს და ამ ფულით საქართველოში გლობალური ინოვაციების ცენტრის გახსნა დაფინანსდება. რაც შეეხება 650,000 ლარიან გრანტზე, სწორედ აი დედაქალაქში მსოფლიოში ცნობილი და ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ბრენდი ზარას რიგით მეოთხე მაღაზია გაიხსნა. ბრენდის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პირველი სამის უზარმაზარმა წარმატებამ გუნდი ახალი მაღაზიის გახსნაში დაარწმუნა. კომპანიის განსაკუთრებულებაც სწორედ ეს არის, რომ რეკლამების ნაცვლად ბრენდი ახალ მაღაზიებს ხსნის, ამბობენ ისინი, რით იქნება განსხვავებული მეოთხე მაღაზია ბრენდ ზარასი, რომელიც ახალ სავაჭრო ცენტრში საბურთალოს სიტი-მოლში მდებარეობს. ამას მარიამ ადამია მოგვიყვება. ჩვენ ახლა იმ ბრენდის ახალ მაღაზიაში ვიმყოფებით, სადაც თავდაპირველად ცნობილი მოდის სახლების ტანის ამოსის სასრები ძალიან დაბალ ფასად იყიდებოდა, თუმცა კომპანიამ იმდენად გამართლა, რომ მალევე ამას იორტეკამ შეძლო მისი გაფართოება მთელი ესპანეთის მასშტაბით. ალბათ მithვით, რომ კომპანია ზარაზე არის საუბარი, რომლის რიგით მეოთხე მაღაზია იხსნება დედაქალაქში. შოპინგის მოყვარულებისათვის დედაქალაქში ახალი სივრცე გაჩნდა და თბილისი მოლის სავაჭრო ცენტრ მერანისა და ისტ პოინტის შემდეგ შოპინგი საბურთალოს სიტი მოლში გახსნილ ზარას რიგით მეოთხე მაღაზიაშიც შესაძლებელია. 2800 კვადრატულ მეტრზე მეტ ფართობზე ზარას უახლესი კონცეფციის მაღაზიაში წარმოდგენილია ტრადიციულად ქალის, მამაკაცისა და ბავშვის განყოფილებები. ასევე უცვლელია მისი ხარისხი და ხაზი, რომელიც აერთიანებს როგორც კლასიკურ, ასევე ყოველდღიური სტილის ტანის სამოსდარეც მთავარია. ეს იქნება ერთადერთი უახლესი კონცეფციის მაღაზია კავკასიის რეგიონში. მინდა ჩვენმა მომხმარებლებმა საქართველოში იცოდნენ, რომ მეოთხე მაღაზიის გახსნის გადაწყვეტილება მიგვაღებინა პირველი სამის უზარმაზარმა წარმატებამ და დარწმუნებული ვარ, ამ ახალ მაღაზიასაც ისევე შეიყვარებენ, როგორც ჩვენი ქართველი მომხმარებლები, ასევე ქალაქის სტუმრები. გარდა ამისა, ზარას და ინდიტექს ჯგუფში შემავალი სხვა ბრენდების სიტი მოლში გახსნით, ჩვენ მსოფლიოში ცნობილი მოდის ბრენდები შემოყვავს ქალაქის ახალ სავაჭრო ცენტრში, რითაც განსაკუთრებულ გამოცდილებას ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს. ზარას ჯოი ლაიფის კოლექცია და ეკო-მეგობრული მაღაზიები ორი მნიშვნელოვანი მაგალითია, რაც ხაზს უსვამს ბრენდის ურყევ კონცენტრაციას მდგრადი განვითარების მიმართულებით. ასეთი მიდგომით ბრენდი არაერთ ინოვაციურ პროექტს ნერგავს, მათ შორის საქართველოში არსებულ მაღაზიებშიც. ხოლო მომხმარებლებთან განსაკუთრებით მჭიდრო კომუნიკაციის წყალობით და მათგან მუდმივი უკავშირის მიღების შედეგად ზარას დიზაინერების გუნდი მალევე პასუხობს მათ ცვალებად მოთხოვნას. მყისიერად რეაგირებს მოდის უახლეს ტენდენციებზე და სთავაზობს ახალ იდეებს საჭირო დროს და საჭირო ადგილას. ძალიან მიხარია, რომ ერთ-ერთ ჩემს საყვარელ ბრენდის ამბასადორი ვარ დღეს და მხვდა პატივი, რომ წითელი ლენტიც ასე ვთქვათ დამეჭრა. ზარა ვფიქრობ, რომ იცი როგორი მომენტი არის, ისეთი ბრენდი არის, რომელიც ყველასთვის მეტნაკლებად მისაღები არის, ყველა შეუძლია აქ შეიძინოთ მოდური ტანის ამოსი, არ დაწყდეს არაფერზე გული და ვფიქრობ, რომ პირველად როცა ზარა დაფუძნდა 1975 წელს, ქალების და მამაკაცების ბედნიერებაც დაიწყო, იმიტომ რომ ზარა ეს არის ბრენდი, რომელიც გემოვნება სტილს და მისაღებ ფასებს აერთიანებს ერთმანეთში და ვფიქრობ, რომ ეს სამი კომბინაცია ყველა მომხმარებლისთვის მისაღები არის, კარგი ხარისხი და დაბალი ფასები. ზარასთან ერთად ინდიტექს ჯგუფში შემავალი კიდევ 5 ბრენდის მაღაზია დაიდებს ბინას სითი მოლში, ესენია მასიმო დუტი, სტრადივარიუსი, პულ&ბიერი, ბერშკა და ოიშო, რომელსაც საქართველოში წარმოადგენს რიტეილ გრუპ ჯორჯია, ინდიტექსის ოფიციალური და ექსკლუზიური ფრანჩაიზ პარტნიორი. ჩვენც მოვემზადოთ ნებისმიერი ამინდისათვის, მათ შორის ზარას მაღაზიებში რატომაც არა. ჩვენ კი გადავხედოთ ამინდის პროგნოზს. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექოდ ჩაივლის ამავე დროს დღე. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. საკმაოდ თბილი ამინდი გველოდება 17 ოქტომბერსაც თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით. როგორი იქნება ტემპერატურული მაჩვენებლები სხვადასხვა ქალაქში? ამას თქვენ ეკრანზე გრაფიკზე დაინახავთ. რამდენიმე წუთში უკვე სარეკლამო პაუზა გველოდება, თუმცა იქამდე გადავხედავთ ფრენების განრიგსაც და ძალიან მალე დაგებრუნდებით. ორგანულ ხილსა და ბოსტნეულზე მოთხოვნა ყოველწლიურად მზარდია. მოთხოვნა მსგავსი ტიპის პროდუქტებზე საქართველოშიც თანდათან ჩნდება, თუმცა ევროპულ მაჩვენებლებამდე ჯერ ამ მხრივ ბევრი გვიკლია. ზოგადად სხვადასხვა ქვეყანაში ორგანულ საკვებზე მოთხოვნა განსხვავებულია, შესაბამისად ასეთი ტიპის ხილის თუ ბოსტნეულს ყველგან სხვადასხვა მოცულობით აწარმოებენ. ქართული ორგანული პროდუქტის მწარმოებლები უნდა გაგაცნოთ საქმიანი დილის დღევანდელ ეთერში ნინი ლონგურაშვილთან ერთად. ნინი სულ რამდენიმე წამში შემოგვიერთდება, თუმცა ვიდრე სტუმარს უმასპინძლებთ, კავკასიის ორგანიკ ფრუიტსის შესახებ მოგიყვებით. მათთან ერთად მოკლე მიმოხილვა უნდა წარმოგიდგინოთ. ის ფრუიტსის მონაცემების მიხედვით, მაგალითად, ორგანული ხილის და ბოსტნეულის მწარმოებელ ლიდერ ქვეყნებს შორის იტალია, თურქეთი, შეერთებული შტატები, საფრანგეთი, ესპანეთი, პოლონეთი და გერმანია სახელდება. ეს თემა UHBDP-ს კვლევის ობიექტი გახდა, რომლის მიხედვითაც 2017 წელს ორგანული ხილის ბაღების საერთო ფართობმა 204,000 ჰექტარზე მეტი შეადგინა. ხილის ბაღების ყველაზე დიდი ტერიტორიების მქონე ქვეყნები კი თურქეთი, იტალია და ჩინეთი არიან. მას მოყვება პაკისტანი, საფრანგეთი და შეერთებული შტატები. მივესალმები უკვე მეც ჩვენს მაყურებელს ამ ჩემონათვალში. საქართველო არ არის, მაგრამ ძალიან საინტერესო არის ტენდენციას დავუკვირდეთ. ისევ ამ კვლევის მიხედვით, რომ 2004 წლის შემდეგ ნათესების რაოდენობა გაორმაგდა. ამასთან ორგანული ხილის ძირითადი კულტურები არის ვაშლი, რომლის საერთო ფართობი არის 40%, მსხალი 10%, ალუბალი, ქლიავი და გარგარი 7%. რაც შეეხება ბოსტნეულს 2017 წელს ნათესების საერთო ფართობმა 676,000 ჰექტარი შეადგინა, რაც იმას ნიშნავს, რომ 3 წელში ორგანული ბოსტნეულის ტერიტორიები 6ჯერ გაიზარდა. როგორც კვლევაში არის აღნიშნული, ასეთი ზრდა ძირითადად იტალიაში, ჩინეთსა და ესპანეთში ორგანული ბოსტნეულის წარმოების გაფართოვებამ განაპირობა. ამასთან გაყიდვების მხრივ ორგანულ ხილსა და ბოსტნეულს ყველაზე დიდი საბაზრო წილი აქვს შვეიცარიაში, ავსტრიაში, დანიასა და შვედეთში. კვლევები აჩვენებს, რომ ორგანული პროდუქტების მოხმარება ყველაზე მეტად ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიზარდა, სადაც 2017 წელს ხილისა და ბოსტნეულის რეალიზაციიდან მიღებულმა შემოსავალმა დაახლოებით 16.5 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 5.3%-ით მეტი არის. ამასთან 2011-დან 2015 წლამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში ორგანული ხილის გაყიდვები 123%-ით არის გაზრდილი, ხოლო ბოსტნეულის 92%-ით. ორგანული პროდუქტების სეგმენტი ძალიან სწრაფად იზრდება, რაც პროდუქტების დიდ პერსპექტივაზე მეტყველებს. ასეთ მზარდ ბაზარზე შედგა ფეხი ქართულმა წარმოებამაც, რომელიც ანალაპიერშმა უკვე გითხრათ და ჯერ ისინი ევროპის ბაზარს ითვისებენ. ჩირის მწარმოებელი ორგანიკ ფრუტსი ქართულ ბაზარზე მცირე წილით და უმეტესად გერმანელ პარტნიორებთან ერთად გერმანიაში გაიყიდება. სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ახლა. ჩვენ სტუმართან ერთად არჩილ ბურჯანაძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, კომპანიის სურსათის უვნებლობის მენეჯერი, ხო? დილამშვიდობისა და მადლობა გადაცემაში თქვენ მოწვევისათვის. სტუმრობისათვის. ბატონო არჩილ, პირველ რიგში BMG-ისთვის უცნობი არის რა სახელწოდებით აპირებს კომპანია ექსპორტზე გასვლას, თუ შეგიძლიათ თქვენ გითხრათ და ჩვენს მაყურებელს გააცნოთ ჩვენი ეთერის საშუალებით და პირველ რიგში რომელი ქვეყნების ბაზარებს ითვისებთ ამ ეტაპზე? ჩვენი ქარხნის პროდუქციის 90% გამიზნულია ევროკავშირის ქვეყნებში რეალიზაციისათვის და მოგეხსენებათ, ესე იგი ჩვენ ორი ინვესტორი გვყავს, ერთი ქართველი ბატონი გიორგი ქსოვრელი და მეორე ბატონი ტილმისკისი გერმანული მხრიდან. 3 წლის განმავლობაში მიდის ჩამოყალიბება ჩვენი საწარმოსი. დღეს უკვე გასული ვართ, ასე ვთქვათ, სამუშაო რეჟიმზე, სამუშაო ეტაპზე. უკვე რომელი ქვეყნები არის ბატონო არჩილ პირველ ევროკავშირში ჩვენ ვაგზავნით გერმანიაში ჩვენი დირექტორი ერთ-ერთი ბატონი ტილი გახლავთ, რომელიც გერმანიაშია და იქ ვაგზავნით და შემდეგ უკვე იქიდან ხდება რიტეილერების მეშვეობით მისი განაწილება სხვადასხვა ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში. სანამ პროდუქტზე მოცულობაზე გადავალთ ამ ქვეყნებზე, სად მდებარეობს თქვენი ქარხანა, რა მასშტაბის არის, რამდენ ადამიანს ასაქმებთ, როგორ ამუშავებთ, საიდან მოგაქვთ ნედლეული და ასე შემდეგ, ეს მოგვიყევით. კი ბატონო. ესე იგი ჩვენი ქარხანა მდებარეობს სოფელ მისაქციელში. ანუ თბილისთან ახლოს. თბილისთან ახლოს, დიახ. დასაქმებულია ჩვენთან 50-ზე მეტი თანამშრომელი. ეს ადგილობრივი ბატონო? ძირითადი პრიორიტეტი ჩვენი არის და ასეც ვაკეთებ და ვასაქმებთ დევნილებს სამაჩაბლოდან, რომლებიც წეროვანის დასახლებაში ცხოვრობენ. ამის გარდა ჩვენს ბაზაში მომწოდებლების ბაზა გვაქვს შექმნილი, დაახლოებით 300 ფერმერია გაერთიანებული სხვადასხვა პოტენციალი, სხვადასხვა შესაძლებლობების, რომლებისგანაც ვყიდულობთ ნედლეულს, ხილს, რომელიც მოდის შემდეგ და მუშავდება ჩვენთან. ამ ეტაპზე რომელ ხილს ამუშავებთ? ნუ სეზონის მიხედვით, რაც შემოდის სეზონურად, იმ ხილს ვამუშავებთ. ეხლა ამჟამად დავამთავრეთ შავი ქლიავის გადამუშავება. ვამუშავებთ ასევე ტყის ხილს, აი თქვენ რო ბრძანეთ ორგანული ბიო ხილი. და შემდეგი უკვე იქნება ვაშლი, შემდეგ მოდის კივი, ნუ სეზონის მიხედვით რაც შემოდის, შემდეგ ციტრუსი და ასე შემდეგ. აი როგორ ამოწმებთ ეს ბოდიშინი, როგორ ამოწმებთ ეს ხილი, ანუ თქვენ შესაძლოა ეტიკეტზე უნდა დაიტანოთ ინფორმაცია, რომელი არის ორგანული, რომელი არის ვთქვათ ნატურალური და ასე შემდეგ და როცა ევროპულ ბაზარზე არის გათვლა, იქ განსაკუთრებულად მკაცრად მოწმდება ამ პროდუქტის ეტიკეტთან შესაბამისობა. თქვენ სად ამოწმებთ, როგორ ლაბორატორიას თქვენ გაქვთ? ჩვენ გვაქვს ჩვენი ლაბორატორიაც, ისე მინდა აი რახან ეს კითხვა დასვით, მოგახსენოთ, რომ ჩვენ უკვე მესამე წელიწადია სერტიფიცირებული ვართ ეგრეთ წოდებული FSSC სტანდარტით, რომელიც აერთიანებს როგორც უვნებლობის, ასევე ხარისხის ევროსტანდარტებს ISO 22000 და ISO 9001, ხო? ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენი პოლიტიკა, ჩვენი დეკლარირებული განაცხადია, რომ ჩვენ ვაწარმოებთ მხოლოდ უვნებელ, მაღალხარისხიან და რაც მთავარია, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს. რას ნიშნავს ეს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი? იცით თქვენ რომ გადამამუშავებელი წარმოება არ არსებობს დანამატების, კონსერვანტების და რაღაც ქიმიური ჩანართების გარეშე. ჩვენმა ადმინისტრაციამ, ჩვენმა ხელმძღვანელობამ განაცხადა ასე დაადეკლარირა, რომ ჩვენ არ ვიყენებთ არანაირ ქიმიურ დანამატებს, არანაირ კონსერვანტებს, ასე რომ ჩვენი ხილი, ჩვენი პროდუქტი არის ეკოლოგიურად სუფთა, მაღალხარისხიანი და უნებელი. და თქვენ კითხვაზე, რასაც თქვენ ბრძანებთ, ესე იგი, შესწავლა იწყება ჯერ კიდე ყვავილობის პერიოდში. ჩვენი ერთ-ერთი სამსახური ლოგისტიკის ახორციელებს ბაღების ინსპექტირებას, გადის რეგიონებში და აკონტროლებს მთელ პერიოდს მწიფობამდე. ანუ რას ხმარობენ ფერმერები, რითი წამლავენ, რითი ანოყიერებენ თქვათ ნიადაგს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერი ეს აღირიცხება და შემდეგ, როდესაც გადაწყდება ამ ნედლეულის შეძენა, ხდება არა მარტო ჩვენს ლაბორატორიაში მისი გამოკვლევა, არამედ გარე აკრედიტებულ ლაბორატორიაშიც, იმისათვის, რომ დაზღვეული ვიყო და არანაირი ის გადაცდომები, თქვათ, იმ სტანდარტებიდან, რაც გვაქვს დეკლარირებული, არ იყოს. ბატონო არჩილ, გარდა ქართული რეალურად ექსპორტიორების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ექსპორტის მოცულობები და ეს უწყვეტობა პროდუქციის გატანის. თქვენი ამბიციური გეგმებიდან გამომდინარე და აი ამ უვნებლობაზე ახლა რაზეც ისაუბრეთ, თუ გაქვთ საკმარისი რაოდენობის ჩირი და მოცულობები გამომდინარე ამ კითხვას იმიტომ ვსვამ, რომ გარდა ევროკავშირის ბაზრებისათვის თქვენ ასევე გეგმავთ აზიის ბაზრებზე, როგორც იაპონიის, ასევე კორეის ბაზრებზე გასვლას. და მაინტერესებს აი ამ აზიის ბაზრებზეც მეორე კითხვას აქვე დაგისვამთ, უკვე მოლაპარაკებების რეჟიმზე ხართ თუ ეს უბრალოდ კომპანიის იდეის დონეზე? არა, უკვე რეალურია ეს, იმიტომ რომ ჩვენი გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი იმყოფებოდა კორეაში ამ გამოფენაზე, წარადგინა ჩვენი პროდუქცია. ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ პროდუქციამ და უკვე მიდის მოლაპარაკებები რეალურად, უკვე ნიმუშებიც გაიგზავნა და ეხლა მიდის დაზუსტება იმ დეტალების, რაც კონტრაქტში უნდა აისახოს სამომავლოდ. ბატონო, ჩვენთან ერთ-ერთი მეღვინე იყო გადაცემაში სტუმრად და აზიის ბაზრებზე ისაუბრა და თქვა რომ საკმაოდ საინტერესო არის ქართველი ექსპორტიორებისთვის, გამომდინარე იქიდან რომ 52 მილიონიანი ბაზარი არის და რადგან ჩვენ არ გვაქვს მათთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, ამიტომ საბაჟო გადასახადების გადახდა უწევთ ექსპორტიორებს. ხომ არ ფიქრობთ, როგორც კომპანია, რომელიც გეგმავთ აზიის ბაზარზე გასვლას, დაიწყოს აი ამ ხელშეკრულების გაფორმება მთავრობამ ამ მიმართულებით? ნუ, რა თქმა უნდა, მთავრობის ხელშეწყობის გარეშე საერთოდ ნებისმიერი ბიზნესი განწირულია თუ არ იქნება თანადგომა მთავრობის მხრიდან. ეს ერთ-ერთი მთავარი და ძირითადი პოსტულატია. ანუ რაღაც გარკვეული თავისუფლება უნდა ქონდეს ბიზნესს ამ კუთხით და რა თქმა უნდა. ანუ კომპანიას ამ ეტაპზე მაინც უღირს აზიის ბაზარზე გასვლა. რა თქმა უნდა, თქვენ ბრძანეთ 52 მილიონი არა, მეტია. 2 მილიარდი მარტო ჩინეთის და ინდოეთის მოსახლეობა ისე აზიას თუ გადავხედავთ. დღეს რა მოცულობას ამუშავებთ ჯამურად? დღეს ჩვენი მოცულობა ცოტა მოკრძალებულია, 2 ტონა ხილს ვამუშავებთ დღე-ღამეში. ყველა სახის ხილია ჯამში? ყველა სახის ხილი. მაგრამ გეგმავთ გაფართოებას. ამისათვის ესე იგი უკვე დაგეგმილია წელს დანადგარების დამატება და ასევე გვინდა გამოვიყენოთ ბუნებრივი ენერგიაც, მზის საშრობის აშენებას ვგეგმავთ, რომ ამ დანადგარებთან ერთად მზის ენერგიაც გამოვიყენოთ, რაც უფრო რენტაბელურს გახდის. ხო, დანახარჯები შემცირდება თავისთავად. თქვენ ახსენეთ, რომ იქ გაქვთ ფერმერებთან გაფორმებული ხელშეკრულებები, რომლებიც ამ ხილს გაზვენ, ავაწვევთ და ასე შემდეგ. გეგმაში არის თუ არა გათვალისწინებული, რომ თქვენი ბაღები გქონდეთ და ეს რამდენად იქნება ბიზნესურად თუ გაქვთ დაახლოებით გათვლილი თქვენთვის უფრო მომგებიანი, იგივე ხარისხის რაოდენობის და ასე შემდეგ სტაბილურობის მისაღებად. ნუ შორეულ პერსპექტივაში არის ასეთი გეგმებიც, რომ გქონდეს ჩვენი საკუთარი ბაღები, მაგრამ ამას ცოტა დრო სჭირდება, მომზადება, თანხები შესაბამისად, მაგრამ ამჟამად ჩვენ ძირითადად აი ახლა ამ ეტაპზე ორიენტირებული ვართ ჩვენს ფერმერებზე და მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან, აი თქვენ ბრძანეთ ბიო პოტენციალი და არა ვართ იმ ქვეყნების რიცხვში, ვინც აწარმოებს. ჩვენთან ბიო პროდუქციის პოტენციალი ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. ჩვენ გვჭირდება ამისთვის დამადასტურებელი დოკუმენტები, რომ დანარჩენ მსოფლიოს აღიაროს, იმიტომ რომ მე ახლა სანამ აქ გადმოვიდოდი სამუშაოდ, მუშაობდი მეორე კომპანიაში ბავშვთა კვების ჰიპის და სწორედ მათი ვაწარმოებდით მათთვის პროდუქციას აქ საქართველოში, ჰიპ ჯორჯია ერქვა იმ კომპანიას და ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ძალიან ღრმად შევისწავლეთ ამ ბიო ხილის პოტენციალი ორ რეგიონში, ეს არის მესხეთი და რაჭა-ლეჩხუმი და მინდა გითხრათ, რომ ეს პოტენციალი არის ძალიან მაღალი და მთავარია გამოყენება შეეძლოთ. მთავარია რომ სწორად გამოვიყენოთ ეგ. და ბოლო კითხვას დაგესვამთ. ჩვენ BMG-ზე დავწერეთ ფასები, რაც ექნება თქვენს პროდუქტს საქართველოში და ევროპაში. ჩვენი საქმედილის მაყურებლებსაც მინდა რომ კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ თქვენგან რა ფასით იქნება წარმოდგენილი საქართველოში მცირე წილი, მაგრამ შედარებით ევროპულ ბაზარზე მეტი და აზიური ფასები რამდენად განსხვავდება პროდუქციისა. იცით ამ თემაზე უფრო ალბათ ჩვენი გაყიდვების მენეჯერი ისაუბრებდა უფრო დეტალურად, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ახლა მუშავდება სწორედ სტრატეგია ჩვენი ადგილობრივ ბაზარზე შესვლის რაღაცა მოკრძალებული წილით, რათა დავიმკვიდროთ ჩვენი ადგილი აქაც საქართველოში. და ფიქრობ, რომ თავიდან ფასები უფრო მოკრძალებული იქნება, იმიტომ რომ უნდა გავითვალისწინოთ ბაზრის გაჯერებულობა, კონკურენტები და ასე შემდეგ და იმისათვის რომ მოხდეს, ესე იგი, ჩვენი ადგილობრივ ბაზარზე დამკვიდრება, ფასები იქნება ბევრად უფრო მოკრძალებული, ვიდრე თქვათ ეს ჩვენ გვიღებს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. არჩილ ბურჯანაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ მას და კომპანიას კი წარმატებებს უსურვებთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ორგანიკ ფრუტსის საწარმო ნატახტარში მიმდინარე წელს სრული დატვირთვით ამუშავდა და რომლის მშენებლობაში ჯამში დაახლოებით 2 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდო, ხოლო მის მოწყობაში კი 5 მილიონი ლარი არის დახარჯული. ერთიანი აგროპროექტის დახმარებაც. ერთიანი აგროპროექტის დახმარებით. აგროკრედიტის ბოდიში. მადლობა, ჩვენ კიდევ ბევრს მოვყვებით თქვენ შესახებ და თან ძალიან საინტერესო ამბებს და იმედი მექვს, რომ გვექნება შესაძლებლობა, რომ უფრო მეტი გაფართოების შესახებ ვისაუბროთ და რა თქმა უნდა ნებისმიერ თემაზე დიდი სიამოვნებით გაუზიარებთ ჩვენს მაყურებელს ამბებს ასეთი საინტერესო პროექტისა. ჩვენ ლევან თაღიაშვილისაკენ ვინაცვლებთ ახლა ადამიანების საკვებ პროდუქტებთან უდირად მოპყრობა და მათი არაეფექტიანად გამოყენება ხშირად მსოფლიოს უდიდეს საფრთხეს უქმნის და ამას რიცხვებიც ადასტურებენ. Bloomberg-ის მიერ გამოქვეყნებულ სტატიაში ნათქვამია, რომ წელიწადში მსოფლიო 400 მილიარდი დოლარის ღირებულების საკვებ პროდუქტს კარგავს. ლევან თაღიაშვილმა გაარკვია მეტი დეტალი ამ თემაზე და ის გვერდება ახლა საქმე ინდილის ეთერში. ლევან, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Bloomberg-ის სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციაზე დაყრდნობით სტატისტიკას აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც მსოფლიო დაახლოებით, როგორც შენახსენე, 400 მილიარდი დოლარის ღირებულების საკვებს კარგავს, სანამ ის მაღაზიის დაღზე განთავსდება. როგორც FAO გვატყობინებს, დაკარგული საკვების 14% ცენტრალურ და სამხრეთ აზიაზე, ჩრდილოეთ ამერიკასა და ევროპაზე მოდის. მიუხედავად იმისა, რომ ეს 2016 წლის მონაცემებია, ფაქტია, რომ ბევრი რამ მას შემდეგ არ შეცვლილა. როგორც Bloomberg-ი წერს, ამხელა დანაკარგის შემცირება უკეთესი ინფრასტრუქტურითა და სამაცივრე მეურნეობებითაა შესაძლებელი. ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა კი ცხადია დისტრიბუტორებზე მოდის, რომლებმაც უნდა შეძლონ და ეს რიცხვები მინიმუმამდე შეამცირონ. ამის მიზეზები კი მათ ძალიან ბევრი აქვთ. იცით ალბათ, რომ დედამიწაზე დღეში დაახლოებით 820 მილიონი ადამიანი იტანჯება შიმშილისგან, რაც კატასტროფული მაჩვენებელია. მსოფლიო ლიდერებმა უკვე გასცეს გარკვეული დაპირებები, რომ 2030 წლისთვის საკვების წარმოებაში დანაკარგები აუცილებლად შემცირდება და კომპანიების თავის მხრივ ეცდებიან გაზარდონ ეფექტიანობა. საკვების დაკარგვა დიდ ტვირთად აწובה გარემოს და იმ ბუნებრივ რესურსებს, რომელსაც პირველადი გამოყენებისთვის მოიხმართ. ეს ნიშნავს, რომ წყლისა და მიწის რესურსი იფლანგება. საწარმოები კი არაფრის გამო აბინძურებენ გარემოს. აცხადებს კაიროს წარმომადგენელი ქუ დონგი. სამართლიანობისთვის უნდა ვთქვათ, რომ ნაკლებ დანაშაულს არც მომხმარებლები ჩავდივართ. ორგანიზაციის ინფორმაციით, რეალიზაციის შემდეგ ხორცპროდუქტების 37% და ხილისა და ბოსტნეულის თითქმის მეხუთედი ასევე ფუჭდება და მისი გამოყენება ვერ ხერხდება. რა თქმა უნდა, მომხმარებლების კომპონენტში მდიდარი ქვეყნების მოქალაქეები გაცილებით მეტ საკვებ პროდუქტებს აფუჭებენ, ვიდრე ღარიბ სახელმწიფოებში. როგორც გაეროს სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია აღნიშნავს, საკვები პროდუქტების დაკარგვა, რომელთა ღირებულებაც ყოველწლიურად 400 მილიარდ დოლარს ცდება, მსოფლიოსთვის უდიდესი გამოწვევაა ხანგრძლივი დროის მონაკვეთში ამას მხოლოდ კომპლექსური მიდგომა თუ უშველის, მოკლე ვადაში კი სამაცივრო მეურნეობების განვითარება, ლოჯისტიკა და უკეთესი ინფრასტრუქტურა გადამწყვეტ როლს ითამაშებს, დარწმუნებული ვარ და დიდი ალბათობით უახლოეს პერიოდში მთავარი რესურსები სწორედ აქეთკენ იქნება მიმართული. ასე რომ სანამ ნებისმიერ საკვებს გავაფუჭებთ ან უდიარად მოვეპყრობით, უნდა გვახსოვდეს თუ რამხელა ზიანს ვაყენებთ ამით ჩვენს გარემოს, რომელიც ასეთი გულუხვია ჩვენს მიმართ, ადამიანები კი ამას არ ვაფასებთ და გონია რომ ყველა პრობლემა თავისით მოგვარდება, რაც სიმართლეს ცხადია არ შეესაბამება. როტერდამში რომ ჩახვიდეთ, სხვათა შორის ევროპაში ვრჩებით, მადლობა ლევანს მიმოხილვისათვის. როტერდამში რომ ჩახვიდეთ, შესაძლოა ყვავილებით სავსე ბაღი არა მიწაზე, არამედ ერთ-ერთი შენობის სახურავზე დაინახოთ. ეს ადგილობრივების მიერ შექმნილი ახალი პლატფორმაა, რომელიც წყლის დაზოგვას და ადგილობრივი პროდუქტების მოყვანის ეფექტიანობის გაზრდას ემსახურება. თუმცა კლიმატურ ცვლილებებს როტერდამში მხოლოდ ასე არ ებრძვიან. ქალაქში კიდევ არაერთ ინოვაციურ ფერმას შეხვდებით. მოკლედ, ანუკა ჯურხაძის სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელიც ევრონიუსის მასალაზე დაყრდნობით მოგვიმზადა. სექტემბერი მთელ მსოფლიოში იმაზე მეტად თბილი იყო, ვიდრე მაგალითისთვის 1991 წლიდან 2010 წლამდე პერიოდი რომ ავიღოთ. შემოდგომის სეზონის პირველი თვე დაახლოებით იგივე ამინდებით გამოირჩეოდა, როგორც 2016 წლის სექტემბერი. ტემპერატურასთან ერთად მნიშვნელოვანია არქტიკული ყინულებისა და აისბერგების მდგომარეობაც, რომელიც ტემპერატურის მატებასთან ერთად დნობას იწყებს. სექტემბერი კი ზუსტად ის დროა, როცა ყინულის მასშტაბი საგრძნობლად მცირდება. არც გასული თვე ყოფილა გამონაკლისი. ამ ყველაფრის ფონზე მეცნიერები უკვე ვარაუდობენ ზღვის დონის მატებას. დღევანდელი მდგომარეობით ზრდა წელიწადში 3.6 მილიმეტრია. საუკუნის მიწურულს კი შეიძლება ზღვის დონემ 1 მეტრიანი ზრდაც კი აჩვენოს, რაც მთელი მსოფლიოსთვის საფრთხეს წარმოადგენს. და მაინც რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ კლიმატურ ცვლილებებთან ადაპტაცია მარტივად მოვახერხოთ. ამაზე ფიქრი უკვე დაიწყეს ჰოლანდიაში. შტორმის ბარიერი მხოლოდ ერთ-ერთია იმ საშუალებებიდან, რაც ნიდერლანდებში უკვე აქტიურად გამოიყენება. შესაბამისად, ყველაზე დიდი 22 მეტრიანი ბარიერი სწორედ ამ ქვეყანაში გვხვდება. დიდი რკინის კონსტრუქცია ასე მუშაობს. შტორმის მოახლოებისას ზღვის დონე სწრაფ მატებას იწყებს. როცა დასაშვებ ნიშნულს გადაცდება, ბარიერი დახურვას იწყებს, რათა წყალი შეაჩეროს. როტერდამში 22 წლის განმავლობაში ჯერ მხოლოდ ორჯერ დასჭირდათ ეს ბარიერი. თუმცა მეცნიერები არ გამორიცხავენ, რომ მომავალში შტორმის ბარიერს უფრო ხშირად, წელიწადში ორჯერ მაინც გამოიყენებენ. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ადგილობრივებმა უკვე დაიწყეს მორგება კლიმატურ ცვლილებებზე და ინოვაციურ გამოსავალსაც მიაგნეს. ფერმები და ბაღები სახლის სახურავებზე. ეს ერთ-ერთი იდეაა, რომელიც როტერდამში უკვე დაიტესტა. აქ ერთ კვადრატულ მეტრზე 60 ლიტრი წყალი გამოიყენება და საბოლოო ჯამში ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი იქმნება, რომელსაც კლიმატური ცვლილებები საფრთხეს ვერ უქმნის. ფერმა სახურავზე არ არის ერთადერთი გამოსავალი, რომელსაც ჰოლანდიელებმა მიაგნეს. შემდეგია ფერმა წყალზე. საგანგებოდ შექმნილ პლატფორმაზე 35 ძროხა უკვე ცხოვრობს. მსგავსი ფერმების გაშენება მომავალში კიდევ უფრო აქტიურად იგეგმება, სადაც ხილისა და ბოსტნეულის მოყვანაც იქნება შესაძლებელი. და რაც მთავარია, რა ხდება მაშინ თუ ზღვის დონე იმატებს. ეს რა თქმა უნდა თავიდანვე გათვლილი იყო და იმ შემთხვევაში თუ ზღვის დონე აიწევა, საგანგებოდ შექმნილი პლატფორმა ამ ყველაფერს თავადვე დაარეგულირებს. მოკლედ იმაში უკვე დიდი ხანია დავრწმუნდით, რომ კლიმატური ცვლილებები გარდაუვალია. თუმცა როგორ მოვერგებით ამ ცვლილებებს, ეს უკვე იმ შესაძლებლობებზეა დამოკიდებული, რასაც დღევანდელი მსოფლიო ჩვენ გვთავაზობს. ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე სამუშაოებიდან გამომდინარე დღეიდან ამ ქუჩაზე და მის მიმდებარე ქუჩებზე ტრანსპორტის გადაადგილების სქემა ნაწილობრივ შეცვლილია. 9 თვეში საწვავის იმპორტი 4.3%-ით არის შემცირებული. იანვარ-სექტემბერში საქართველოში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტმა დაახლოებით 779,400 ტონა შეადგინა. საქართველოს საავიაციო ბაზარზე მოქმედი ავიაკომპანიების პროცენტული წილების მიხედვით 2019 წლის 9 თვის მონაცემებით ვიზიარი ლიდერობს. დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ბაზრის 15%-იან წილს ფლობს. 11%-იანი წილობრივი მაჩვენებლით მეორე და მესამე ადგილზე Turkish Airlines-ი და Georgian Airways-ი არიან. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანების საფუძველზე კომერციული ბანკებისათვის უცხოური ვალუტით მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა 5%-ით 25%-ამდე დღეიდან მცირდება. Liberty ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე ლევან თხელიძე სების გადაწყვეტილებას უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის 5%-ით შემცირების შედეგად ინფლაციური წნეხის შემცირებას და ლარის კურსის დასტაბილურებას ელოდება. ევროპული ფონდი სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპისათვის TBC-ისთვის 77 მილიონ ლარს, ანუ დაახლოებით 23 მილიონ ევროს გამოყოფს, რომელსაც ბანკი მცირე და საშუალო ბიზნესის და შიდა მეურნეობების დაფინანსებას მოახმარს. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს პორტფოლიოში ახალი ბრენდი The Body Shop დაემატება, რომელიც ჯგუფის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გამყრელიძის შეფასებით ბიზნესის განვითარებისათვის კარგი შესაძლებლობაა. თუ პროგრეს ბანკი ფულის გათეთრებით იყო დაკავებული, ბატონმა ხაზარაძემ ის როგორ შეიძინა. ასეთი იყო თბილისის მერის კახა კალაძის გამოხმაურება ლელოს დამფუძნებლის მამუკა ხაზარაძის განცხადებაზე პროგრეს ბანკთან დაკავშირებით. მისი თქმით, ხაზარაძემ აღარ იცის თავისი სავარაუდო დანაშაული ფულის გათეთრება და შეუსრულებელი ვალდებულებები როგორ გადაფაროს. და ჟურნალისტების კითხვაზე გრძნობს თუ არა რაიმე პასუხისმგებლობას პროგრეს ბანკთან დაკავშირებით კალაძე პასუხობს, რომ არა. კახა კალაძემ პროგრეს ბანკი შეგახსენებთ, რომ 2007 წელს დააფუძნა, 2013 წელს კალაძემ ბანკის საკონტროლო პაკეტის 78% ოფშორში რეგისტრირებულ კომპანიას გადასცა, რომლის უკანაც ბიზნესმენი ილია გავრილოვი იდგა. ბანკის 22%-ის მფლობელი კი ბიძინა ივანიშვილი გახდა. 2016 წელს პროგრეს ბანკის აქციების ნაწილი მამუკა ხაზარაძემ ბანკ რესპუბლიკასთან ერთად იყიდა. რაც შეეხება ერთ-ერთ მეტწილეს ილია გავრილოვს, კალაძე ამბობს, რომ არანაირი კითხვის ნიშნები მის წარსულ საქმიანობასთან დაკავშირებით მას არ გასჩენია. რაც შეეხება პროგრეს ბანკს, ესე იგი, ბიძინა ივანიშვილის შემოსვლა პროგრეს ბანკში დამპირობებული იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთი მოტივით, რომ ბანკი გადაერჩინა იმ თაღლითებისგან და იმ მოძალადეებისაგან, რომელსაც სააკაშვილის რეჟიმი წარმოადგენდა. როდესაც მე მივიღე გადაწყვეტილება პოლიტიკაში შემოსვლასთან დაკავშირებით, ესე იგი, ორად ორი ბანკი იყო, ეს იყო ქართუ და პროგრეს ბანკი, რომელსაც დაუწყეს ბრძოლა ყველანაირი აკრძალული მეთოდებით. კანონის წინააღმდეგ სადეს გაკოტრება, დაიწყეს იმ ადამიანების დაშინება, ვისაც ვემსახურებოდით კრედიტებით და გვახსოვს ჩვენ რა ხდებოდა ამასთან დაკავშირებით და ერთადერთი მოტივი, რისთვისაც ბიძინა ივანიშვილმა შეიძინა 22%-იანი წილი და რამოდენიმე მილიონი გადაიხადა, იყო რომ ბანკი გადაერჩინა და ეს მართლაც ასე მოხდა და მოხერხდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა მას ბანკთან არანაირი შეხება არ ქონია საერთოდ. ეხლა ჩვენ ვისმენთ ამ ბრალდებებს და აი მარტივად შემიძლია ვთქვა, ხო, აი ხა TBC ბანკის მმართველები ფულის გათეთრებაში არიან ბრალდებულები, ხო? აქ ლოგიკით რატო უნდა მიუდგეთ მაგალითად სხვა აქციონერებს, იგივე უნდა მოვთხოვოთ, მაგალითად EBRD-ს იგივე პრეტენზია უნდა იყოს EBRD-სთან. პირველი რაც მინდა ვთქვა, სრული პასუხისმგებლობით მინდა განვაცხადო, რომ არანაირ გათეთრებებთან პროგრეს ბანკს კავშირი არ ქონია და მეორე, თეორიულად რომ წარმოვიდგინოთ, ვთქვათ მართლა რაღაც გადარიცხვები განახორციელა ამ ბანკმა. რა შუაშია საერთოდ ბიძინა ივანიშვილი? დღეს ბოლოს განმარტება და პასუხი ეროვნული ბანკისგანაც მოვისმინეთ. ამ თემაზე მარეგულირებელმა საზედამხედველო ფუნქციების კონფიდენციალობაზე მიგვითითა და თქვეს, რომ არ ფლობენ ინფორმაციას, რა დოკუმენტებზე საუბრობს მამუკა ხაზარაძე სატელევიზიო კომენტარებში. ხაზარაძის განცხადებით 2016 წელს მაშინ, როდესაც პროგრეს ბანკის შესყიდვის პროცედურა დაიწყო, გავლენიანმა უცხოურმა აუდიტორულმა კომპანიამ აქტივები შეამოწმა, საიდანაც რამდენიმე ჯანმრთელი აქტივის ყიდვის რეკომენდაცია გასცეს, რამდენიმეზე კი ითქვა, რომ მათი შესყიდვა რეკომენდირებული არ იყო. მისივე თქმით გაჩნდა ეჭვი, რომ ეს იყო ფულის გათეთრებასთან დაკავშირებული ტრანზაქციები, რის შემდეგაც ყოფილი ბანკირი აღნიშნავს, რომ ეროვნულმა ბანკმა პროგრეს ბანკს ყოველგვარი კითხვის ნიშნების გარეშე ლიკვიდაცია გაუკეთა. მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისათვის, კომერციული ბანკებისა და სესხების გამცემი სუბიექტებისათვის 2020 წლის 1 თებერვლიდან ახალი შეზღუდვა ამოქმედება. ამის შესახებ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის 11 ოქტომბრის ბრძანებაშია აღნიშნული. საუბარია სესხების გამცემი პირებისათვის დაწესებულ შეზღუდვაზე, რომელიც სესხის უზრუნველყოფაში ჩადებული ქონების ბანკში გადაგირავებას კრძალავდა. აღსანიშნავია, რომ ეს რეგულაცია ორგანიზაციებისათვის 2019 წლის 1 ივლისიდან უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით რამდენიმე თვით მისი გადავადება მოხდა. კერძოდ, როგორც ბრძანებაში აღნიშნული, მიკროსაფინანსოს და სესხის გამცემ სუბიექტს 1 თებერვლიდან აეკრძალებათ გაცემული სესხების უზრუნველსაყოფად მიღებული ქონების მის მიერ აღებული ნებისმიერი სახის ვალდებულების უზრუნველყოფის საგნად გამოყენება. რუსეთის სალომე ზურაბიშვილის ბოდიშს ელოდება. რუსეთის სახელმწიფო დუმის სპიკერის ვიაჩესლავ ვოლოდინის განცხადებით არასწორია რუსეთის ფედერაციასა და საქართველოს შორის საჰაერო მიმოსვლის აღდგენაზე იქამდე საუბარი, ვიდრე საქართველოს ხელისუფლება არ გადადგამს შესაბამის ნაბიჯებს. საქართველოს პრეზიდენტმა ბოდიში მოიხადოს, რაც შეიძლება მალე, როდესაც ქვეყნის მეთაური ასეთ ქმედებებს ჩადის, რა ტიპის ურთიერთობაზე უნდა იყოს საუბარი. მიგვაჩნია, რომ სანამ ჩვენი ქვეყნისკენ ნაბიჯები არ იქნება გადადგმული, არასწორი იქნებოდა საჰაერო მიმოსვლის აღდგენაზე საუბარი, აღნიშნავს ვოლოდინი. აქვე გეტყვით, რომ ქუთაისის მიმართულებით რუსეთის მხრიდან ერთ-ერთი ავიაკომპანიისათვის ფრენაზე ნებართვა უკვე გაიცა. სარეიტინგო სააგენტო S&P Global, რომელმაც ნავთობისა და გაზის კორპორაციის რეიტინგი B+-დან BB-მდე გააუმჯობესა, გარდაბანი ორი თბოსადგურის სამუშაოების მნიშვნელობაზე მიუთითებს. თბოსადგურის ექსპლუატაცია დაიწყება წლის ბოლოს. სააგენტო შედეგად კორპორაციის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას ელოდება. S&P აღნიშნავს, რომ გაიზრდება ქვეყნის ენერგოუსაფრთხოება. იგივე მოლოდინი აქვს ავტორიტეტულ საფინანსო ინსტიტუტს JP Morgan-ს. მისი გათვლებით 2020 წლისათვის ნავთობის და გაზის კორპორაციის საოპერაციო მოგებაში კუთვნილი თბოელექტროსადგურების წილი 75%-ამდე ზრდას ელოდება. 8 თვის შემდეგ, რაც საქართველოში საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტო შეიქმნა, ამ სააგენტოს ერთ-ერთი მთავარი მიზანი მსხვილ პროექტებში სახელმწიფოს თანამონაწილეობის განსაზღვრა და პროექტების თანადაფინანსების რისკების შეფასებაა. ჯერჯერობით უცნობია კონკრეტულად რა პროექტების რისკებს აფასებს ან ინაწილებს პრემიერის დაქვემდებარებაში არსებული სიბი. რომ გაზიფიცირებული იქნება ეს სოფლები და ნაკლები იქნება. ბიუჯეტი რაც იყო ჩადებული, ათვისებულია 25%-ით, რეალურად არ ვიცით, არ გვაქვს ინფორმაცია არა იმიტომ, რომ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, ზოგადად გაუგებარია ამ პროგრამის და ამ პროექტის ფუნქციონირება. მე როგორც თემატური მომხსენებელი კერძო საჯარო თანამშრომლობაზე ვაპირებ რეპორტის მომზადებას ექსპერტის მონაწილეობით, რატომ ფაქტიურად ჩავარდა ეს მიმართულება, შემიძლია გითხრათ, რომ ჩავარდა და მაინტერესებს ბიუჯეტში რა ხარესია თუ რატომ? არა, ბიუჯეტშიც 25%-იანია ათვისება, ხელმძღვანელის დაგვიანებით დაინიშნა, სააგენტოც ან ფაქტიურად არ ფუნქციონირებს. მე პრობლემა მაქვს იმაში, რომ ვერ აითვისა სააგენტომ და იგივენაირად აპირებს, რომ არ იმუშაოს, თქო? ეს სააგენტო ფუნქციონირებს დღეს, მომდევნო წელსაც იფუნქციონირებს. ამ სააგენტოს ძირითადი არის თითოეული პროექტი, რომელიც იქნება შემოსული, მისი არგუმენტირება, მისი ანალიზის გაკეთება. ამ სააგენტოს ბიუჯეტი წელს 9 მილიონ ლარს შეადგენს და მისი 75% წლის ბოლომდე უნდა დაიხარჯოს. ამ სააგენტოსთვის 9 მილიონია მომავალ წელსაც გათვალისწინებული. ეს ხარჯები კი ხელისუფლებასთან ერთად ოპოზიციის მწვავე კრიტიკის საგანია. ოპოზიციურ ფრაქციებში მიიჩნევენ, რომ საქართველოს ჯერ მაღალი ეკონომიკური ზრდა სჭირდება და არა ბიუროკრატია. სააგენტოსთვის სამაგიეროდ ბიზნეს ასოციაციამ იპოვა საქმე. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში ფიქრობენ, რომ ენერგეტიკის სექტორს დამოუკიდებელი სააგენტო სჭირდება, რომელიც ინვესტორებს პრობლემების მოგვარებასა და მთავრობასთან ურთიერთობაში დაეხმარება, რაც პროექტების განხორციელებას კიდევ უფრო დააჩქარებს. ლევან მეფხვაძე აღნიშნავს, რომ ეს ფუნქცია თავისუფლად, მაგალითად, საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტომაც შეიძლება შეითავსოს. თბილისს რამდენიმე დღით აჰმედ ბინ სალაიემი სტუმრობდა. ამ პიროვნებაზე ბევრი შეიძლება საუბარი, თუმცა მხოლოდ ფაქტი, რომ ის დუბაის ყველაზე მსხვილ და წარმატებულ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას DMCC-ს ხელმძღვანელობს, ბოლო 15 წლის განმავლობაში ძალიან ბევრზე მეტყოლებს. აჰმედ ბინ სალაიემის სახელს უკავშირდება დუბაის ოქროს ალმასის ინდუსტრიების განვითარება და მათი სასაქონლო ბირჟების ჩამოყალიბება. დღეს DMCC-ს პორტფელში უკვე ზონაში განთავსებული 16,000-ზე მეტი ბიზნესია, თუმცა მისი თქმით გეგმა 2025 წლისათვის 30,000 ბიზნესის მომსახურება არის. BMG დაინტერესდა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი არაბული ოჯახის და წარმატებული მენეჯერის საქართველოში ჩამოსვლის მიზეზით და წარმოიდგინეთ, რომ ინტერვიუც ჩავწერეთ. DMCC-ის ხელმძღვანელის თბილისში ყოფნა ბევრი მიზეზით არის გასაკვირი და საიმედოც. DMCC დუბაის გამორჩეულად წარმატებული თავისუფალი ეკონომიკური ზონაა, რომელსაც ახალგაზრდა აჰმედ ბინ სალაიამი ხელმძღვანელობს. ძლიერი და შეძლებული ოჯახის წარმომადგენლის სტატუსი არ არის გასაკვირი დუბაიდან, ზოგადად არაბეთის გაერთიანებული საემიროებიდან ჩამოსული ინვესტორებისაგან, რომელთა ნაკლებობას და ინტერესს გასულ წლებში არ განვიცდიდით. ფაქტია, DMCC-ის წარმატება, როგორც თავისუფალი ეკონომიკური ზონის სწორად მოდელირებისა, აღიარებულია მსოფლიოს ყველა წამყვანი რეიტინგული თუ საგამომცემლო კომპანიების მიერ. DMCC-ის მესვეურს ჩვენთან საუბარში იმედი აქვს, რომ საუკეთესო თავისუფალი ეკონომიკური ზონის სტატუსს წელს მეხუთედაც მოიპოვებს. დღეს DMCC უკვე 16,000-ზე მეტ ბიზნესს აერთიანებს თავის ეკონომიკურ ზონაში, თუმცა მისი კონტრიბუცია დუბაის ეკონომიკაში შთამბეჭდავია და 6%-ს აღემატება. ამ მოდელს აქვს თავისი ისტორია. ისევე როგორც შთამბეჭდავი და შედარებით მოკლე ისტორია აქვს თავად DMCC-ს და დუბაის. მოკლე, თუმცა შთამბეჭდავი და წარმატებული ისტორია. So, great to have you here with us in Georgia. So happy to be here. Thank you so much and თქვენ DMCC-ის ნაწილი ხართ ბოლო 18 წელიწადია და მის ბევრ წამოწყებაში, რეფორმებში გაქვთ პირადი მონაწილეობა მიღებული. მოდი მოგვიყვებით თავად DMCC-ის შესახებ. DMCC itself. It's an initiative. ეს დუბაის მთავრობის წამოწყება და იდეაა, რომელიც მდგომარეობდა სხვადასხვა საქონლის საერთაშორისო ვაჭრობა განხორციელებულიყო, კონცენტრირებულიყო სწორედ დუბაის საშუალებით. თავისუფალი ეკონომიკური ზონაც ამ იდეის მხარდასაჭერად შეიქმნა. ჩვენ თავიდანვე ფოკუსირდით ოქროზე, ალმასზე, ძვირფას ქვებზე, სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე. თუმცა აქვე ვიტყვი ერთსაც, რომ შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, DMCC ასევე ნავთობპროდუქტების უმსხვილესი თავისუფალი ეკონომიკური ზონაც არის. ჩვენ ამ მიმართულებითაც ვიზრდებით. DMCC-ის ისტორიაა, რომ არაფერი იყო იოლი და საკმაოდ მცირე მოცულობებით დავიწყეთ. იმასაც გეტყვით, რომ DMCC შესაძლოა გამქრალიყო 2018 წლის გლობალური რეცესიის ფონზე, როცა სულ 1300 კომპანიას წარმოადგენდა. დღეს DMCC უკვე 16,000-ზე მეტ ბიზნესს აერთიანებს და ის მსოფლიოში საუკეთესო თავისუფალ ეკონომიკურ ზონად აღიარებულია მსოფლიო მედიის და რეიტინგული სააგენტოების მიერ. მოდი გადავიდეთ თქვენი ვიზიტის მიზანზე, აჰმედ. პირველად ბრძანდებით საქართველოში ამ რანგშიც და როგორც DMCC-ის თავმჯდომარე და აღმასრულებელი დირექტორი მოგვიყვებით ვიზიტის მიზნის შესახებ. დიახ, ეს ჩემი პირველი ვიზიტია და ვსწავლობ საქართველოს. ჩემი მოსაზრება მაქვს, რომ მოახერხეთ DMC-ის საშუალებით დავუკავშირდით სხვადასხვა გამოწვევებით სავსე რეგიონებს მთელ მსოფლიოში. არის რამდენიმე ქვეყანა აფრიკაში, ვისთანაც ახლო მუშაობთ და მათი ბიზნესები არის სრულად წარმოდგენილი დუბაიში. იქნება ეს ალმასებით ვაჭრობა თუ ჩაის და ახლა უკვე ყავის წარმოებაც. საქართველოზე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არის საკმაოდ მჭიდრო და კარგი ურთიერთობები. საკმაოდ ახლოს ვართ გეოგრაფიულად, 2 საათ ნახევარში თვითმფრინავით ადგილზე. წარმოუდგენელია და ამას ვერ დავაიგნორებდი ან ავუვლიდი გვერდს. ვერ დავაიგნორებ ფაქტს, რომ ჩვენ შეგვიძლია გქონდეს ისეთი ურთიერთობები, როგორიც გვაქვს მაგალითად ინდოეთთან. მე მესმის, რომ ზუსტად იგივე არ გამოვა, მაგრამ როგორც მახსოვს, ჰიდროენერგეტიკა თქვენი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მიმზიდველი სექტორია. ისევე როგორც ემირატებში აქტიურად ვაკეთებთ ინვესტირებას ალტერნატიულ ენერგეტიკაში, განსაკუთრებით მზის ენერგიაში, რადგან შეიძლება შედარებით გრძელვადიანში, მაგრამ ვემზადებით ნავთობის ერის დასასრულისთვის. პირადად ჩემთვის მე ვერ გამოვტოვებდი ამ შესაძლებლობას გამოწვევას, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი არ ვიცი საქართველოზე, ჯერ არც განსაკუთრებული მოკვლევა ჩამიტარებია, ამიტომაც გადავწყვიტე პირადად ჩამოვიდე და თავად გავეცნო ყველაფერს. ამიტომაც ვარ აქ. თქვენ ვიზიტისას აპირებთ შეხვდეთ მთავრობის, საქართველოს ბიზნეს წრეების წარმომადგენლებს თუ რა გეგმით ხართ? Well, whoever I can. იცით, ვისთანაც მოვასწრებ ამ მოკლე ვიზიტის განმავლობაში, მე ვაპირებ ჩემს გუნდთან ერთად დაუბრუნდე საქართველოში, მე მომწონს, რასაც აქ ვხედავ და ვაკვირდები. საქართველოში არის ნიშნები, რომ აქაურობა შეიძლება კონკურენტულ რეგიონად და თბილისი სწორედ ასეთ ქალაქად ჩამოყალიბდეს. ამის გათვალისწინებით DMCC, დუბაის და არაბეთის გაერთიანებულ საემიროებს აქვთ ინტერესი ამ განვითარების ისტორიის ნაწილი გახდნენ. You mentioned already. თქვენ ახსენეთ, რომ აპირებთ გუნდთან ერთად ჩამოსვლას. ეს ნიშნავს, რომ უკვე გეგმავთ შემდეგ რაც უკვე სამუშაო ვიზიტს? Well, I'm engaging. რა გითხრათ, სულ კავშირზე ვარ ჩემს გუნდთან და ვუზიარებ შთაბეჭდილებებს. სხვათა შორის, როცა DMCC-ს ვიწყებდით, მთავარი თემა იყო რითი დაგვეწყო. უნდა ყოფილიყო ეს ოქრო, თუ ვთქვათ ბრილიანტების ან ალმასების თემა, ხო და ბოლომდე რომ გულწრფელი ვიყო, ჩვენ ავაგეთ ყველაფერი ოქროს თემაზე, რადგან დუბაი ცნობილი იყო როგორც ოქროს ქალაქი და DMCC მთელი მისი შემდგომი კაპიტალიზაციაც სწორედ ამაზე ავაგეთ, ოქროს გადამამუშავებელთა და მრეწველობის მოზიდვით. დღეს უკვე ოქროს უმსხვილესი აქტივებით, ოქროს ბირჟა, მთელი ინდუსტრია და მოკლედ ამ გზავნილმა კარგად და სწორად იმუშავა. აი, რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ აქ შეიძლება ალბათ ჩამოსულიყავით 10 წლის წინაც. ალბათ უნდა ჩამოსულიყავით კიდეც, მაგრამ რა გითხრათ, ძალიან რთულია. ჩემთვის არის ცნობილი, ვთქვათ, საქართველოს პოლიტიკის გარკვეული ძირითადი მომენტები, თუმცა მე მაინტერესებს ქვეყნის საქმიანი მხარე. ანუ მისი ეკონომიკა. დიახ, მისი ეკონომიკა და რაც მთავარია, დავინახო კარგად, სად შეგვიძლია ერთად საქმის კეთება. შეგვიძლია თუ არა მეტი ვისაუბროთ თავისუფალ ეკონომიკურ ზონაზე, რომელიც თქვენს მთავარ ბიზნესს წარმოადგენს. სამწუხაროდ, საქართველოში რამდენიმე თავისუფალი ეკონომიკური ზონა არსებობს, თუმცა მათ ყველას საკმაოდ სერიოზული დაბრკოლებები აქვთ განვითარების გზაზე. ფაქტია, არსებული მოდელი ვერ დაიქოქა და არ მუშაობს. იცით, როგორც ფეხბურთშია, ყველა თამაში ვერასდროს მოიგებ და ბევრი რამ დამოკიდებულია ადამიანებზე და რაც მთავარია, რა პროდუქტს თავაზობს სხვას. ჩვენ რამდენიმე თავისუფალი ეკონომიკური ზონა გვაქვს, იგივე დუბაიში და მათი ნაწილი ნამდვილად ვერ ამართლებს. DMCC კარგად მიიწევს წინ. ჩვენ არ ვნებდებით, ჩვენს პროფილურ აქტივობას მივყვებით და სიმართლე გითხრათ, მთავარი მაინც არის როგორ და ვის მიერ იმართება ზონა. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ პოზიციონირება გავაკეთოთ არა ადგილობრივ დუბაის ზონებთან, არამედ სინგაპურის, ჰონგ-კონგის, სხვების განვითარებულ თავისუფალ ზონებთან. ჩვენ ვცდილობთ ვიყოთ მათზე უკეთესები, სწრაფები. სხვანაირად უბრალოდ ვერ გაუწევ კონკურენციას. მსოფლიო სულ უფრო პატარა და მჭიდრო ხდება. ადამიანებმა უკვე იციან, სად რა სერვისებს შეიძლება მიაგნონ მთელ პლანეტაზე და თუ ქართული თავისუფალი ეკონომიკური ზონები ვერ უზრუნველყოფენ იგივე სერვისებს, რაც აქვთ ზონებს დუბაიში და თუნდაც სხვაგან მსოფლიოში, მაშინ დარჩება მხოლოდ პრობლემები და ჩივილი. შეიძლება თუ არა ჩავთვალოთ თქვენი ინტერესი, შესაძლოა ასევე იყოს თავისუფალი ეკონომიკური ზონა საქართველოში. იცით, აქ არ ვარ იმისთვის, რომ შევქნა ახალი ეკონომიკური ზონა, თუმცა შემიძლია, ვთქვათ, ვისაც სჭირდება გავუზიარო, როგორ იმუშავა წარმატებით ამ მოდელმა დუბაიში და რაც მთავარია, რატომ იმუშავა. By all means, I mean, because this experience coming from ვაკვირდები რა DMCC-ს გამოცდილებას და ცოდნად, მე მგონი მნიშვნელოვანი იქნებოდა ამის პრაქტიკულად გაზიარება ამ ბიზნესში ჩართულთათვის. One of the best global free zones worldwide. Yeah, I don't want to. ზედმეტი არ მინდა ვთქვა, მით უმეტეს საკუთარ თავზე, მაგრამ ჩვენი გამოცდილება სხვა მიმართულებითაც შეგიძლიათ გამოიყენოთ და მე შემიძლია გაუზიარო საქართველოს. მე და ჩემი კოლეგები აქტიურად ვარ ჩართულები ოქროს ინდუსტრიისა ინდუსტრიის აღორძინებაში ჯერ კიდევ 2005 წლიდან და 14 წლის განმავლობაში საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს. ჩვენ ვავითარებთ ჩაის და ყავის ცენტრებს სრული ბიზნეს მოდელირებით. ამიტომ ეს გაცილებით მეტია, ვიდრე გადასახადებით შეღავათებზე ან ნაკლებ ლიცენზიებზე თუ ნებართვებზე საუბარი. როცა ჩვენ ვსაუბრობთ DMCC-ზე, აღარ ვსაუბრობთ მასზე როგორც ეკონომიკურ ზონაზე, ვსაუბრობთ სერიოზულ ბაზარზე, სადაც 16,000-ზე მეტი ბიზნესია წარმოდგენილი და არ დაკიმალავთ, ჩვენი მიზანი 2025 წლისთვის 30,000-ზე მეტი ბიზნესის თავმოყრა იქნება DMCC-ში. You mentioned about თქვენ ახსენეთ ოქროს, ალმასის, მარგალიტის ინდუსტრიები, რომელთა განვითარებაში და მათ ირგვლივ ინსტიტუციების ჩამოყალიბებაში პირადად იყავით ჩართული. შეიძლება მათგან რომელიმე მიმართულების გამოყოფა? იცით, ახლა რთულია ამის თქმა, რაღაც მათ შორის დაგეგმილი იყო, გამოგივიდო და ან არა. მოკლედ, უნდა სცადო ყველაფერი. არავის დაავიწყდეს, რომ დუბაი თავად ძალიან ახალგაზრდა ქალაქია და სულ რაღაც 40 წლის წინ იქ არაფერი იყო. იცვლება საზოგადოება, მენტალიტეტიც დროთა განმავლობაში და გარემოც. შესაბამისად, ის ყველაფერი ადგილზე, ანუ დუბაიც, მენტალიტეტიც და გარემოც უკვე სრულად გლობალური ხდება. მე ვფიქრობ, ასე ვხედავ, რომ საქართველოც ამ მიმართულებით მიდის, რომელსაც სურს საერთაშორისო გლობალურ პლატფორმაზე იყოს მოთამაშე. ხო და ალბათ რატომაც არ იყოს სწორ დროს და სწორ ადგილას ალბათ. იცით, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ნახავთ ერთობლივ სინერგიას. ამაში უბრალოდ დარწმუნებული ვარ. ჩვენ სხვადასხვა საქონელზე ვართ ბმაში, რომელიც ასევე არის კვეთაში იგივე თქვენს მიმართულებებთან, გადაზიდვებთან, ლოჯისტიკასთან. ეს არ იქნება მხოლოდ ერთი საქმე, რომელსაც ჩვენ გავაკეთებთ საქართველოში, თუმცა უფრო მნიშვნელოვანია ეხლა ამ სინერგიაზე ფოკუსირება და შემდგომ უკვე პრიორიტეტული მიმართულებები ბიზნესში. Very good. Thank you so much. რამდენიმე კვირის წინ ალიბაბას დამფუძნებელმა ჯეკ მამ რამდენიმე თვის წინანდელი დაპირება აასრულა და მისივე დაფუძნებული უმსხვილესი საცალო გაყიდვების კომპანია დატოვა. აი ასე ადგა და სხვას გადაულოცა კომპანიის ხელმძღვანელობა, რომლის კაპიტალიზაციაც 460 მილიარდ დოლარს შეადგენს. პროფესიით ინგლისური ენის მასწავლებელმა ჯეკ მამ ალიბაბა 20 წლის წინ დააარსა და აზიის ყველაზე მდიდარ კომპანიად აქცია, რომელიც დღეს 100,000-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს. Forbes-ის მონაცემებით, თავად 38 მილიარდ 400 მილიონი დოლარის მფლობელი ჩინეთის უმდიდრესი ჯეკმა 55 წლის ასაკში ახლა სკოლას უბრუნდება. ალიბაბაზე ადრე მოგიყევით, ეს შესავალი საიმსთ არ გამიკეთებია, რომ დღეს რამე გავიმეოროთ. ერთ ძალიან საინტერესო რესპონდენტზე, რომელიც საქმიანების გმირი 81 წლის ასაკში გახდა, სწორედ მასზე უნდა ვისაუბროთ და ამის მიზეზი მისი და ფოტოგრაფიის სიყვარული აღმოჩნდა. მანდა მანჯგალაძის დღევანდელ ორდიპლომიანი საქმიანი ისე მოხდა, რომ გასული რამდენიმე რუბრიკის მსგავსად განსხვავებული გადაწყვეტილებების ავტორთა კატეგორიაში შეგვიძლია გავიყვანოთ. ჯეკმას ამბითაც ამიტომ დავიწყეთ, თუმცა მასე გაგრძელებას არ ვაპირებთ. მანასთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საქმიანი ეთერი 81 წლის ასაკში ახლიდან დაბადებულ ფოტოგრაფზე, მანნა დილამშვიდობისა. მოგესალმებით და ძალიან საინტერესო ისტორია მომზადებული, რომლის შესახებაც მეც ძალიან ცოტა რამ ვიცი, მაგრამ პირველი რაც მაინტერესებს, ეს არის უფრო გამბედაობა თუ საკუთარი თავის პოვნა, როცა ამ ქალთა საუბარში შენ ახალ გამოწვევაზე გქონდა. ორივე, ეხლა Forbes უყურებდი და ჩვენი გმირი ნამდვილად არ არის Forbes-ის წეული გმირი, ხო? ის არც თეთრი საყელოთი, არც თეთრი ხელთათმანებით, არც რაღაცა ბიზნეს кейსით არ დადის. შორს არის ამ ყველაფრისგან, მაგრამ ამ გმირს ჩვენ უტრიალებდით იმის გამო, რომ შეიძლება 81 წლის ასაკში ყველაფერი თავიდან დაიწყო და თქვა, რომ 80 წელი არ არის ის, როცა ყველაფერი მთავრდება. აქ მხოლოდ რიცხვებია ასაკი. თან რა არის, იცის, ეს არის ქალბატონი, რომელიც მართლა ორდიპლომიანია, ძალიან წარმატებული იყო თავის საქმეში, ძალიან უყვარდა თავის საქმე და ჩვენ ერთ დღეს 7 წლის წინ მიუხურეს კარი ისე, რომ მადლობაც არ უთხრეს, გამოუშვეს და 7 წელი ის იყო ჩვეულებრივ კარჩაკეტილობაში. თქვა, რომ დავკარგე საკუთარი თავი. და აი ერთხელაც მიხვდა, რომ თუ ეს არ კვდება, ესე იგი უნდა იცოცხლოს, ხო, უნდა იცხოვროს. და გადაწყვიტა, რომ გააკეთა საკუთარ თავისთვის გაეკეთებინა საჩუქარი, რომ სიამოვნება მიიღოს. და ერთხელაც ტელევიზორში მოისმინა, რომ სადღაც თბილისში არსებობს კოლეჯი, სადაც ასწავლიან ტელეხელოვნებასაც, ასწავლიან ფოტოგრაფიასაც, ტელევიზიასთან და ფოტოგრაფიასთან აი ასოცირებულ პროფესიებს და გადაწყვიტა, რომ ვცდი. ის სტუდენტი არ იყო თავისუფალ მსმენელად მიიღეს ამ კოლეჯში, არ გაუშვეს, არც ის არ უთხრესო თქვენი. ეს არის ტელეპროფილური კოლეჯი 30 წლის გამოცდილებით, რომელმაც ძალიან ბევრი მართლა კარგი ჟურნალისტი და კარგი პროფესიონალი გაზარდა, სადაც ქალბატონი ლამარაც მივიდა თავისი ფეხით და ურჩიეს, რომ ქალბატონ ლამარ მოდი ფოტოგრაფია ვისწავლო და აი ეს ქალი თავიდან დაიბადა. უდესმენ ჟურნალისტიკაზე, კადრში გამოჩენაზე, ფოტოგრაფიაზე, ოპერატორობაზე იქამდე უფიქრია თუ ეს იყო იმ დროს და იმ წამს გაჩენილი მოთხოვნილება, რომელიც მოთქვათ მისია გადარჩენის რაღაცა ინსტინქტი, რომელსაც ის ფეხზე წამოაყენა, მაგრამ მე ვფიქრობ, ჩვენ პირად საუბარში საუბრობდით და მითხრა, რომ აი ტელეწამყვანობა ძალიან მომწონდაო და სხვათა შორის უნდოდა რომ ესწავლა ეს ყველაფერი, როგორ კითხულობენ სუფლიორი და როგორ მუშაობენ კამერასთან, მაგრამ უთხრეს, რომ თქვენთვის ალბათ უფრო უკეთესი იქნება ფოტოგრაფიის სწავლა და ამ ქალბატონმაც ისწავლა და 81 წლის ასაკში გადაღებებზე ყაზბეგშიც იყო, გერგეთიც გადაიღო, ანანურის ციხეც გადაიღო და გეგმებიც აქვს სხვათა შორის, უნდა რომ ლეჩხუმელია წარმოშობით ის და ლეჩხუმში წავიდა. საერთოდ მებრძოლი ქალია. ფაქტია, რომ ესე 18 წლის ასაკში, როდესაც თბილისში ჩამოვიდა და დაბალი ქულა დაუწერეს მას, ადგა და მჟავანაძეს და მისმა ჯგუფელებმა არც კი იციან დღეს მჟავანაძე ვინ არის მართალია, მაგრამ 18 წლის ასაკში ის მჟავანაძეს დაადგა აგარაგზე თავზე და უთხრა, რომ მე დამჩაქრეს. ეხაც აი ამ მებრძოლმა სულმა გაიგო. და მიზანი მიღწეული იყო. 80 წლის მამა მყავს, 81 წლის მამა მყავს, რომელიც ძალიან აქტიური იყო, ხო? ჩვენი ერთ დღეს ის სახლში აღმოჩნდა და ძალიან გული მწყდებოდა იმაზე, რომ რაღაც აი უფუნქციო დარჩა. ჩვენთან მოხუცებულობა რაღაცა ესეთი დიაგნოზივით არის, სტიგმაა, ხო? სახლში უნდა იყო, შენს გვერდზე წამლები უნდა იყოს, ლოგინთან ახლოს ჯოხით. აი ამ ქალმა ეს ზუსტად ამიტომაც ვაჩვენებთ ამ პერსონაჟს ამ გმირს, რომ აი ეს სტერეოტიპი დაამსხვრია და გამოვიდა. შენი ბოლო საქმიანები პრინციპში რომ გადავხოთ ბოლო სამი მაინც, აი რაც ამ სეზონზე გავდეთ, ყველა რაღაცა ერთ დღეს მიღებული გადაწყვეტილებით ცვლის ცხოვრებას და თან ძალიან საინტერესოდ აგრძელებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მაყურებელს უკვე მოახერხეთ და ვაჩვენეთ ძალიან რადიკალურად შეცვლილ ცხოვრებას, როცა აქტიური ცხოვრებიდან ადამიანები გადადიან სოფლად საცხოვრებლად და აქ იწყებენ ბიზნესს, როდესაც საკმაოდ აქტიური ცხოვრება სხვა ტიპის აქტიური ცხოვრებით იცვლება და რადიკალურად და ეს არის კიდევ ერთი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება რომ იპოვო ბედნიერება და იპოვო საქმე. ასაკში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი 81 წლის ასაკში და არა თქვათ 20, 30, 40 წლის ასაკში, თუნდაც 50 წლის ასაკში. ეს არის ასაკი, როცა ადამიანები ფიქრობენ სხვა რაღაცაზე, ხო? ძალიან საინტერესო პორტფელი იქნება საქმიანების რუბრიკის ფარგლებში და დღეს მორიგი გმირი უნდა გავიცნოთ, მანა მანჯგალაძის საქმიანები ვნახოთ. კამერა შვილიშვილებმა შეუძინეს, მერე ეს ფოტოკამერა მხარზე გადაიკიდა, ჯერ თბილისის ქუჩებით დაიწყო, მერე გადასაღებად ჯგუფელებთან ერთად ყაზბეგში წავიდა. კედელზე სხვა სტუდენტებთან ერთად ახლა მისი სტუდენტური ნამუშევრები, ყაზბეგი და გერგეტის სამებაც კიდია. ყველაზე ძალიან მაინც ლეჩხუმის გადაღება უნდა, იქ სადაც მთები, ხეები და სიმწვანეა. დაბას განათება აქვს, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ შენ რო ზემოდან უყურებ, იქ უკვე შუქი სხვანაირადაა. მარტო იქ კი არა, ყველა ადგილებში სხვადასხვანაირია შუქი. უჩვეულო აქ არაფერი იქნებოდა, რომ არა მის პასპორტში შტამპი და თარიღი, რომ უკვე 8 ათეულს გადააბიჯა. უჩვეულო კი აქ მხოლოდ ის არის, რომ ჩვენ ცხოვრობთ სტერეოტიპებით სავსე ქვეყანაში, სადაც მოხუცებულობა დიაგნოზია, სახლი, ტელევიზორი და საწოლთან ახლოს წამლებით სავსე თარო. ასეც იყო, მაგრამ წამოდგა და ეს სტერეოტიპი წამალივით წყალთან ერთად დალია. მე ფუნქცია ადამიანის უკვე აღარ მქონდა. იმ დროს, როცა მიჩვეული ვიყავი, ზოგს წამალი ჭირდებოდა, ზოგს ანალიზი ჭირდებოდა, ზოგს ექიმი ჭირდებოდა, ზოგს მასწავლებელი რაღაც. თქვენ წარმოიდგინეთ, თუ არავის ჭირდები, თუ მე კარებზეც არ დაგიკაკუნებენ, ცოცხალი ხარ თუ არა. ერთხელაც თავს ძველებურად შემოუძახა. ტელევიზორში ნანახზე დაფიქრდა, ადგა, გავიდა და სცადა. ჩავრთე ტელევიზორი, სრულიად შემთხვევით. და გამოაცხადეს, რომ ასე კოლეჯი იღებს სტუდენტებს. ანუ მერე ვიფიქრე ახლა შეიძლება ჩემნაირიც კი მიიღონ მეთქი. როცა 50 წლიანი სტაჟი და ხელში არაფრი დარჩა, 7 წლის წინ კი სამსახურიდან დამსახურებულად კი არა მადლობის გარეშე გამოაგდეს, სახლი ჩვეულებრივად ჩაჯდა და როგორც ამბობს, თავი დაკარგა. მერე მიხვდა, რომ გულზე ხელების დაკრეფა ადრე იყო. ან რატომ არ უნდა ისიამოვნოს ცხოვრებით, ან რატომ არ უნდა აკეთოს ის, რაც უნდა. თქვენ ჯგუფელები არიან? ხო. მედიის და ტელეხელოვნების საზოგადოებრივ კოლეჯში იმ ადამიანებთან ერთად შეახო კარი, ვისაც ტელევიზია, ფოტოგრაფია, მონტაჟი აინტერესებდა. ბევრს სხვა პროფესია აქვს, ბევრი სხვაგან სწავლობს, ზოგიც მუშაობს და ზოგიც უბრალოდ საკუთარ თავს ეძებს. ასაკობრივი სხვაობა დიდი იყო, მაგრამ უარი არ უთხრეს. არც ის, რომ თქვენი ადგილი სახლში ან ტელევიზორთანაო. პირიქით მიიღეს, ურჩიეს და ფოტოგრაფიის კურსები შეთავაზეს. ფოტოგრაფია იმითი არის საინტერესო ის, ბევრ მეცნიერებას აერთიანებს, იცი? გვაძლევს სურათს იმისას, ვთქვათ, 10 წლის შემდეგ როგორი იქნება ეს, 20 წლის შემდეგ როგორი იქნება. შედარების საშუალებას. შედარების საშუალებას. სტუდენტი მესამედ გახდა, უფრო კი თავისუფალი მსმენელი, მაგრამ როგორც ადრე, არც დაგვიანება, არც გასცენა და დავალებების დროულად შესრულება. მერე რა რომ ჯგუფელებთან 50-60 წლიანი სხვაობა აქვს. სასაუბრობ მაინც ბევრია, როცა საქმე ახალ ტექნოლოგიებს ეხება ან გოგონებს რჩევა სჭირდებათ. უკვე ის იყოს დასაფასებელი, რომ ამასაკში ასე ვთქვათ, ის ტელევიზორთან კი არ ის, არამედ აინტერესებს რაღაც ახალი. და თვითონ ჩვენი მხრიდანაც ასაკვირია ჰუმანური იქნებოდა ამისთვის, უბრალოდ კი არ გვეთქვა, რომ ეს რა არის. არამედ დააფასო ადამიანში ეს თვისება, რომ და ამითი სიცოცხლის კიდე რაღაც ახალი ნაკადი შთაბერო, მზად იყო ყველაფერი აღიქო. აი ახალი აპარატი, მეც მინდაო. შვილიშვილები მიფინანსებენო. მეც მინდა ეს აპარატი. ისეთი მოდომებული იყო, რომ ფოტოებიც ბოლოს გამოფენა რო გქონდა, მშვენიერი ფოტოები დაიბეჭდა ქალბატონ მამარას. მისი ჯგუფელების უმეტესობამ არც კი იცის, ვინ იყო მჟავანაძე. ის კი მათზე პატარა იყო, როცა ლეჩხუმიდან ჩამოსულ სამედიცინოზე ქართულში დაბალი ნიშანი დაუწერეს და სამართლის საპოვნელად პირდაპირ მჟავანაძესთან მივიდა. ძეკას მდივანი წყნეთში ისვენებდა და აგარაკზე შეიპარა. შეიპარე ბაღში. ბაღში რო შეიპარე. მერე ვათვალიერებ ახლა სად არიან და ბილიარდს თამაშობდნენ. რო შემხედე ახლა ამ კაცმა გამიღიმა გესმის? კაი კაცი იყო რა. რა იყო მითხრა, რა მოგივიდა. მე ვთხარი ასია ჩემი საქმე, მე ბევრ რამეს არ გთხოვთ მეთქი. მე გთხოვთ რომ ჩემი ნაწერი მაჩვენოთ მეთქი, მეტი არაფერი არ მინდა თქვენგან თქვა. მეორე წელს აღარ დაელოდა, სასოფლოზე ტექნოლოგიურზე ჩააბარა. ღვინის ქარხანაშიც დაიწყო მუშაობა, მაგრამ ერთი და იგივეს კეთება მოწყინდა და 23 წლის ასაკში უკვე უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი გახდა. პირდაპირ მეოთხე კურსზე დასვეს. მერე სისხლის გადაწყვეტის ინსტიტუტსა და დამტრობის ცენტრში მუშაობდა. ჰქონდა საყვარელი და საინტერესო საქმე. ადრე დააუპნენ, ჯერ ძმებს ზრდიდა, მერე ძმისშვილებს, სულ იცოდა რომ საჭირო იყო. სამსახურიდან გამოშვების შემდეგ ფუნქცია დაკარგა, ეგონა ყველაფერი დამთავრდა. მაინც აჯობა თავს. არ არის ადვილი სტიგმებიან ქვეყანაში 80 წლის ასაკში მერხს მიუჯდე. არ შეგეშინდეს დაცინის, კილიკის. ყველაზე მეტად მხარი ოჯახმა აუბა. ფოტოკამერაც აჩუქეს. მან საკუთარ თავს 81 წლის ასაკში საჩუქარი გაუკეთა. საკუთარ სიამოვნებაზე იზრულა. როცა ხასიათს იჭერს, ბუკუში აქცევს, ფერებს ზუსტად სვამს, მოსწონს. ახლა მონტაჟის სწავლაც შეთავაზეს. ცოტა შიშობს, კომპიუტერი ამდენი ღილაკი და ყველაფერი ერთად ძნელია, მაგრამ არც სწავლის შუაგზაზე მიტოვება უნდა და მისი ცხოვრება ისე შეიცვალა, რომ გეგმებიც აქვს. საინტერესო ყოფილა ფოტოგრაფია? ძალიან. იმდენად საინტერესოა, რომ ახლა როგორ გითხრა და თუ მე ფიზიკურად შევძლებ. გასმის ფიზიკურად დიდი სიამოვნებით მთელ ლეჩხუმს გადავიღებ. ჯგუფელების იმედი აქვს და იმ ახალი სტიმულის აქ მოსვლით რომ მიიღო. მართალი ყოფილა რომ ამბობდნენ სწავლა არასდროს არის გვიანიო და კიდევ 80 წლის ასაკში განა ყველაფერი მთავრდება. ჰიდროელექტროსადგური ხადორის 3-ის, რომლის მშენებლობის დაწყებასაც ბანკში დაპირისპირება მოხდა, შესაძლოა სხვა ადგილზე აშენდეს. მშენებელი კომპანიის წარმომადგენელი ამბობს, რომ თუ ადგილობრივების 90%-ის თანხმობას ვერ მოიპოვებენ, მაშინ დღის წესრიგში არსებული გეგმის ცვლილება დადგება. სულ რამდენიმე დღის წინ ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ მომავალი 3 წლის განმავლობაში ენერგოსისტემას 500 მეგავატამდე დამატებითი სიმძლავრე შეემატება. ასეთი მაგალითების და პრეცედენტების შემდეგ, რის მიხედვით დათვალეს სამინისტროში ეს კონკრეტული რიცხვები საინტერესოა და თავის მხრივ ეჭვების მიზეზი ისიც არის, რომ და იმედია მიმდინარე თუ ყველა დაგეგმილი პროექტი გაკეთდება, თუმცა ამ დრომდე როგორც ამბობენ, შეფერხებული და გაწელილია არსებული პროექტები. არადა თითქოს ბოლო განახლებული სტატისტიკის მიხედვით პირდაპირ უცხოური ინვესტიციებით ენერგეტიკის სექტორი ლიდერ პოზიციაზე ნარჩუნდება. სად ვართ დღეს და რა გვჭირდება იმისთვის, რომ მსხვილი ენერგოპროექტები განხორციელდეს, ჩვენ სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ ამაზე საუბარი. გია არაბიძე, თბილისის ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის ფაკულტეტის დეკანი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ გია, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. იმ ფონზე, იმ თემების ფონზე, რაც ბოლო თვეების და კვირების განმავლობაში გვესმოდა, თითქოს ყველაფერი უნდა იყოს კარგად ენერგეტიკული, ვთქვათ, მომარაგების გაუმჯობესების მიმართულებით. მაგრამ თუ გადავხედავთ არსებულ პროექტებს, ჯერჯერობით ყველა პროექტი არის გაწელილი. აი მაგალითად, მცირე ჰეზების შემთხვევაში ხადორთან დაკავშირებითაც არ გვაქვს ბევრ კითხვაზე პასუხი. მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის საინვესტიციო კომპანიები აღნიშნავენ, რომ ენერგიის მოხმარების ზრდა შეფერხებულია, ზრდის ნაწილში გვაქვს შედარებით ვთქვათ, ნაკლები ზრდა დაფიქსირებული, მაინც დიდი მოცულობები გვჭირდება. დღეს რამდენად ვართ მზად იმისათვის, რომ ამ ზრდის ფონზე საქართველომ მოახერხოს და მოთხოვნა დააკმაყოფილოს? დიდი მადლობა, მოგესალმებით, ერთ შესვენებაში შევიტან თბილისის არა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი. ძალიან კარგია ხადორზე რომ მოვისმინე ეს განცხადება. და შესანიშნავია, რომ თუ რაღაც კონსენსუსი იქნება და ეს სადგური აშენდება, მაგრამ უფრო გლობალური პრობლემით ხადორის 5 მეგავატიანი სადგური ჩვენი სერიოზულ პრობლემას ვერ გადაგვიწყებს და ვერ გააკეთებს. უფრო მე სისტემურ პრობლემაზე მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ თუ იყო შესაძლებლობა, რომ ხადორის 3-ის სადგურის ადგილმდებარეობის შესვლასთან დაკავშირებით ეს მაქსიმალურად უნდა ყოფილიყო დასაწყისში გაანგარიშებული. მე ნამდვილად არ ვიცი ტერიტორიულად სად აპირებენ მის გადატანას, ანუ ჯერ უნდა იყოს საუბარი, როგორც და ამ პროექტის განმხორციელებელი ამბობს, იქნებოდა მოახერხონ კონსენსუსის მიღწევა. გასაგებია, იქ რავი, არ ყოველ შემთხვევაში მდინარე ბაწარას ქვემოთ ჩამოდებენ და უშუალოდ ძიბახები ზემოთ აიყვანებენ, იქ საკითხი დგება და უშუალოდ სარწყავი არხზე რამდენი კუბი უნდა გავეთ. საბოლოოდ რისი თქმა მინდა, ეს საბოლოოდ იმის თქმა მინდა, რომ 90-იან წლებში ჩვენ ძალიან სერიოზულად დავანგრიეთ ენერგეტიკა. მე მგონი ყველა დარგზე უფრო სერიოზულად დაინგრა ენერგეტიკა. საქმე იმაშია, რომ დღეისათვის პრაქტიკულად დარგში არ არის არც ერთი კვლევითი ინსტიტუტი და არც ერთი საპროექტო ინსტიტუტი. ანუ არ არის ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია სახელმწიფოებრივ დონეზე დადოს დასკვნა ამა თუ იმ პროექტის მიზანშეწონილებისა და გარემოსთან ურთიერთქმედებასთან დაკავშირებით. კეთდება გარემოზე ზემოქმედების შეფასებები და ასე შემდგომ, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ უნდა იყოს რაღაც ისეთი ორგანო, რომელსაც პასუხი მოეთხოვება და ის გაცილებით უკეთესად მიიტანს ხალხთან იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც იქნება აშენების თუ აუშენებლობის შემთხვევაში. ეს არის ან კომუნიკაციის ნაკლებობა, სათავე არის ამ პრობლემის. ძალიან სერიოზული ნაკლებობა, მაგრამ კომუნიკაციასაც და კომუნიკაციას. პროფესიონალს გაცილებით მეტად შეუძლია და დამაჯერებლად შეუძლია მიაწოდოს ინფორმაცია მოსახლეობას და კიდევ მთავრობას მნიშვნელობა არ აქვს აი ამას და უკეთესად გამოვიდეს სიტუაცია, ვიდრე დაუშვათ მიიყვანო ტრაქტორი პირდაპირ და დაიწყო მუშაობა. ამიტომ ეს ერთ სერიოზული პრობლემაა. მეორე სერიოზული პრობლემა მიმაჩნია, რა ვიცი, მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და მიმაჩნია, რომ ენერგეტიკის სამინისტროს გაუქმება სერიოზული შეცდომა გახდათ. თქვენ ახსენეთ ეხლა ინვესტიციებთან დაკავშირებით და ყველა ვიცით, რომ საქართველოში ძალიან სერიოზული პრობლემაა ინვესტიციების შემთხვევაში. კი, ამ შემცირების ფონზე გამოჩნდა ენერგეტიკის სექტორი. პირდაპირ ინვესტიციების. 10 წლის უკან ბუნებრივია, მაშინაც ლიდერი იყო ენერგეტიკა ინვესტიციებით, მაგრამ რაოდენობრივად იყო ეს ინვესტიციები ძალიან სერიოზული და ძალიან დიდი. ეხლა მე რა მაქვს ხედველობაში? მე მაქვს ხედველობაში ის, რომ როდესაც ინვესტორი მოდის, ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოში ერთ-ერთი მიმზიდველი საინვესტიციო გარემო მაინც ენერგეტიკა რჩება, როდესაც მოდის ინვესტორი, და ელაპარაკება სამინისტროს, რომლის მინისტრი არის ვიცე-პრემიერი, ფაქტიურად ის მთავრობასთან აწარმოებს მოლაპარაკებას. არავის წინააღმდეგი არა ვარ, მაგრამ დღეს რო დავუშვათ ინვესტიციის ჩადება იყო საჭირო. უნდა მივიდეს ეკონომიკის და მრადი განვითარების სამინისტროს ენერგეტიკის დეპარტამენტში, მერე უნდა ნახოს მინისტრის მოადგილე, რომელიც კურირებს ამ დარგს, მერე უნდა შეხვდეს მინისტრს და ასე შემდგომ წავიდეს ზემოთ. მე მიმაშინია, რომ ენერგეტიკის სამინისტრო უნდა აღდგეს და კიდევ ერთი ესეთი, რა ვიცი, თხოვნა თუ შენიშნა თუ ჩემი აზრია, შეიძლება სუბიექტური აზრია, მე არ თავს არავის არ ვახვევ აი ამ საკითხს, რომ ვიცე-პრემიერები დარგის სიტუაციიდან გამომდინარე უნდა ინიშნებოდნენ და არა დაუშვათ პიროვნებიდან გამომდინარე. არსებობს დარგები, რომელსაც სჭირდება სწრაფი განვითარება, სერიოზული ინვესტიციების შემოტანა და თუ აი ამ დარგის ხელმძღვანელები იქნებიან ვიცე-პრემიერები, ძალიან გაადვილებს ინვესტიციების შემოტანას. ეს ერთი ნაწილი, რომელზეც ალბათ მსჯელობა გაგრძელდება, იმიტომ რომ იყო რაღაცა მოსაზრებები, მათ შორის მთავრობის სხვადასხვა წევრების მხრიდან. თქვენ ახსენეთ, რომ არ იქნება მცირე ჰესი რეალურად ამ გამოწვევის საპასუხად. ჩვენ მსხვილი ჰესები გვჭირდება. აი ამ ნაწილში თუ ხედავთ მზაობას, ინტერესს, ინვესტორები იქნება ეს თუ ხელისუფლება იქნება, რამდენად შეთანხმებული არის მუშაობა? ახსენეთ ასევე კომუნიკაცია. აი ერთი მაგალითი მათ შორის მსხვილი ჰესის, ანუ ნესკრას შემთხვევაში, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში აქტიურად მუშაობს მოსახლეობასთან, საკმაოდ ბევრი აქვს გაკეთებული კომუნიკაცია გრძელდება. აი ამ მაგალითის გათვალისწინებით, რამდენად შეიძლება რომ გაზიარებული იყოს თუნდაც სხვა ინვესტორების მხრიდან ასეთი პრეცედენტი? კი ბატონო, მე გითხარით, რომ 5 მეგავატიანი სადგური ჩვენ სერიოზულ პრობლემას ვერ მოგვიხსნის მეთქი. ფაქტიურად, როდესაც დღეისათვის 225 მეგავატი გადმოდინება გაქვს და ამ წუთში 225 მეგავატი შემოგვაქვს ჩვენ მეზობელი სახელმწიფოებიდან, ეს საკმაოდ დიდი ციფრი გახლავთ. ანუ გამოწვევა ახსენეთ თავიდან თქვენ. მიუხედავად იმისა, რომ გამომუშავება, ესე ვთქვი, მოხმარება შემცირდა, მაინც დეფიციტი ვართ. არ მოხმარება არ შემცირდა, მოხმარების ზრდის ტემპი არის შედარებით. არა, უბრალოდ შარშანდელთან შედარებით დაუშვათ ოქტომბრის თვეში მოხმარება შემცირდა 2018-ში მეტი ქონდა 2019-ში, მაგრამ საერთოდ ტემპი იზრდება. ჩვენი გამომუშავების მაქსიმუმი ადის 10 მილიარდი კილოვატ-საათი. მოხმარება გავიდა 13 მილიარდზე, 11.5, 12.5. ანუ ყოველწლიურად დაახლოებით 1.700 2 მილიარდი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის ყიდვა გვჭირდება. დაახლოებით ეს არის 80-100 მილიონი დოლარი გადასროლილი სხვა ქვეყნის ეკონომიკაში. ამიტომ გლობალურად ვსვამ საკითხს, რომ აუცილებელია ჩვენი გენერაციის ობიექტების გაკეთება. ყველა ვარიანტში ჩვენ უნდა გქონდეს საშუალება იმისა, რომ მაქსიმუმი ჩვენი ობიექტები ავაშენოთ. ძალიან რთულია და ძალიან ცუდია, როცა ივლის-აგვისტოს თვეში, როცა ტრადიციულად ჩვენ ამ დროს ენერგია გაგვქონდა, შემოგვაქვს და ვყიდულობთ. ძალიან ცუდია, რომ აგვისტოს თვეში ჩვენ დაგვჭირდა თბოელექტროსადგურების ჩასვლა და ის სოციალური გაზის ის მინიმალური რაოდენობა, რომელსაც ვაკოციწებთ და გვაქვს როგორც თბოელექტროსადგურებისათვის, ისევე მოსახლეობისათვის, აგვისტოს თვეში დაგვჭირდა და ივლისის თვეში დაგვჭირდა თბოელექტროსადგურების გამომუშავება. ეს ძალიან ცუდია. ეს უკვე რეალობა. ეს გამოწვევა, ეს პრობლემა უკვე რეალობაა. სერიოზული პრობლემაა. ამის საპასუხოს თქვენ ხედავთ დღეს? რასაკვირველია, ეხლა უშუალოდ თქვენ ახსენეთ, იქ 500 მეგავატამდე უნდა შევიდეს ექსპლუატაციაში სადგურები და რომელ სადგურებზე და ხო. ეხლა სადღაც დეკემბრის ბოლოს, ალბათ 2020 წლის დასაწყისში, გარდაბანი 2 უნდა დამთავრდეს და უნდა გაეშვეს ექსპლუატაციაში. 230 მეგავატის სიმძლავრის სადგური გახლავს და საკმაოდ სერიოზული და ძალიან კარგი სადგური გახლავს. იქვე გარდაბანი 1 ისევე 230 მეგავატის. თითქოს აქ გენერაციის ობიექტების მზადა გვაქვს და სიმძლავრეები გვაქვს. არის გაზის პრობლემა. ძალიან სწრაფად დამთავრდება ეხლა შუახევგესის ის ავადსახსენებელი გვირაბის ჩამონგრევა, რომელსაც ძალიან ცუდი სიტუაცია მოყვა. დაახლოებით 1.5 მილიარდი კილოვატ-საათს იქიდან ველოდებთ, ასე რომ თუ ეს ყველაფერი კარგად გაკეთდება და შესასრულდება, ბუნებრივია ჩვენ ზედმეტნაკლებად უკვე დავძირებთ იმ პრობლემებს, ანუ დეფიციტ სიმძლავრისას, რომელიც გვაქვს. ჩვენ დეკემბერში ამას ვერ მოხსნით, იანვარში ვერ მოხსნით, თებერვალში ვერ მოხსნით, მაგრამ ივლისის თვეში აღარ დამჭირდება მედენის ყიდვა და თბოსადგურების ჩასვლა. ჩვენ ვიქნებით სადღაც ახალ წლის წინა დღეებში, დეკემბერში, იანვარში, თებერვალში დეფიციტური სისტემა, მაგრამ არა ივლისში და აგვისტოში. ამიტომ სწორია მიმართულება განსაკუთრება იმის, რომ გენერაციის ობიექტები უნდა აშენდეს, უნდა შევიდეს აუცილებლად ექსპლუატაციაში. მეორე პრობლემა, რაც თქვენ თქვით, აი იგივე ნესკრას საკითხი ავიღოთ, იგივე ხუდონის საკითხი ავიღოთ, რომელიც ძალიან მძიმედ გაიწერა და გადაიდო ძალიან სერიოზულად გადაიდო. სულ ერთი წუთით მე მინდა მოსახლეობას მიმართო, რომ დღევანდელი ჩვენი ტარიფი ძირითადად მაინც ენგურზე კიდეა. ენგურის დაახლოებით ორთეთრიანი ტარიფი რომ არ გქონდეს ჩვენ, ვერ დავიჭერთ ტარიფს. რომელსაც ჭირდება რეაბილიტაცია და ვერ ვახერხებთ ამ რეაბილიტაციას, იმიტომ რომ არ გვაქვს ჩამნაცვლებელი არც ერთი. ან უნდა იყიდოთ საკმაოდ ძვირი ენერგია, ან უნდა ჩარდოთ ფოტოელექტროსადგურები, რომელიც კომერციულ გაზზე უნდა ამუშავოთ და ძალიან ძვირი იქნება. ამიტომ ეხლა ერთი წუთით წარმოედგინეთ, რომ მის გვერდში იყოს მილიარდნახევრიანი ორთეთრიანი, ისე 90-იან წლებში რო აგვეშენებინა ხუდონი, ორთეთრიანი ელექტრული ენერგია, ხომ უკეთესი და უკეთესი სიტუაცია გვექნება. რაც უფრო დავაგვიანებთ ნებისმიერი ელექტრული სადგურის აშენებას, მით უფრო პრობლემა შეიქმნება ქვეყანაში. ამიტომ დევიზი ესეთი: ავაშენოთ უნდა ყველაფერი, რაც ეკონომიკურად და ეკოლოგიურად არის გამართლებული. აი ეს აუცილებელი. აი ყველაზე მძიმე სიტუაცია ეკოლოგიურად გამართლებასთან დაკავშირებით. აი აქ ვამბობდი ზუსტად მე იმას, რომ სულ გქონდა ჩვენ აზრი, რომ სამინისტრო რო იყო იმ პერიოდში, რომ უნდა არსებობდეს სამინისტროსთან ან მისი ეგიდით, ან დამოუკიდებელი ორგანიზაცია, რომელიც აიღებს თავის თავზე. ბუნებრივია, ჩვენ ვეღარ დავაბრუნებთ ენერგეტიკის ინსტიტუტს, ვეღარ შევქმნით იმდენ საპროექტო ინსტიტუტებს, მაგრამ შეიძლება რაღაც გარკვეული ორგანიზაციის შექმნა, საკონსულტაციო ეგნებათ ბატონო ჯო, რაც გინდა დავარქვათ, მნიშვნელობა არ აქვს. იმ ისე ნესკრამდე მივდივარ. აი საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები, რომელიც არსებობს, რამდენად შეიძლება იყოს თუნდაც ალტერნატივად განხილული იმ ინსტიტუტებისა, რომელიც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ, რომლებიც სწავლობენ პრინციპში და რომლებიც მხოლოდ იმ შემთხვევაში აკრედიტებენ და იმ შემთხვევაში აძლევენ თანხებს ასეთ პროექტებს, თუ კი არის იგივე გეოლოგიურად, ეკოლოგიურად, ყველა სხვა მიმართულებით შესწავლილი და თავად აქვთ ამასთან დაკავშირებით. საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნა იყო გეზეშე შუახევგესი. იქ რომ სერიოზულად ქართველი ინჟინრები, ქართველი გეოლოგები ყოფილიყვნენ ჩართული, შეიძლება ეს არ მომხდარიყო. ამიტომ კიდე რამე იცით, პასუხისმგებელი არის საერთაშორისო, რომელიც პასუხს არ აგებს არაფერს. მე მინდა საქართველოში იყოს ორგანო, რომელიც იმ საერთაშორისო დასკვნებს, მათ გაკეთებულ გეზეშებს კარგად ნახავს, კარგად ჩაიხედავს. თუ საჭიროა, დაბლოკავს კიდევაც, შესწორებასაც შეიძას. ნესკრასთან დაკავშირებით ჰიდროენერგეტიკოსებს აქვს თავის გარკვეული ისეთი სერიოზული შეხედულებები, რომელიც შეიძლება გასაზიარებელიც კი იყოს საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. ამიტომ მინდა რომ სანამ ყავს ჩვენ ძალიან კარგი ენერგეტიკოსები, განსაკუთრებით ჰიდროენერგეტიკული მშენებლები, მათი გამოყენება შეიძლება დღეს და შეიძლება გარკვეული სიტუაციების ცვლილების შედეგად იქ ნესკრა გესი მათთვის შეიძლება აბსოლუტურად მისაღებია, მაგრამ არის სხვა რაღაც ქართული მენტალობიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება მცირე გადახვევით, მცირე შეცვლით, უფრო აღარ იყოს მტკივნეული აღარც მოსახლეობისათვის, აღარც რეგიონისათვის და ასე შემდგომ. და არის ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, გინდათ აი მხადორს სამს დაუბრუნდეთ. ნებისმიერ ეს აქვს თავისი ინფრასტრუქტურული პროექტები. მე კიდე მიმაჩნია, რომ სახელმწიფომ ჯერ მშენებელი და ინვესტორმა უნდა დაიწყოს იმ ინფრასტრუქტურის პროექტების გაკეთება, რომელიც თან ახლავს გზების გაყვანა, სკოლების აშენება, ხიდებია და ასე შემდგომ და მერე მიუბრუნდეს თავის ძირითად სამუშაოს. მოსახლეობამ დაკარგა ნდობა აი ამ ინფრასტრუქტურების მიერ. აშენდა სადგური, დამთავრდა, მერე უკვე ვეღარც ხიდი გაკეთა, ვეღარც გაკეთა, ვეღარც სკოლა გარემონტდა და ასე შემდგომ. ამიტომ ჯერ მივაწოდოთ მოსახლეობას ის, რასაც ვპირდებით აი ამ პროექტის გაკეთებით და მერე შევასრულოთ ეს პროექტი, რომ დავიბრუნოთ მოსახლეობის ნდობა, თორემ მოსახლეობა ძალიან კარგად იცის, რომ დენიც აუცილებელია, სადგურიც აუცილებელია და ყველაფერი აუცილებელია, მაგრამ მას აქვს თავისი საკუთარი მოთხოვნები, ამიტომ მაქსიმალურად ჯერ ის დაუკმაყოფილოთ, რაც მისი მოთხოვნებია, მერე დავიწყოთ ბატონო ჩემო სხვა რაღაც. აი ყველაფერს ამას ჭირდება კოორდინაცია, ორგანიზაცია, რომელიც შეუძლია გააკეთოს ჯგუფმა ან ჯგუფებმა, რომელიც იქნება ძალიან კარგი კომუნიკაციის მატარებელი გნებას მთავრობასა და გნებას მოსახლეობას შორის. ასევე გაუწევს კოორდინაციას და გაუწევს რევიზიას გაკეთებულ პროექტებს. და იმედია ეს კომუნიკაცია იქნება კიდევ უფრო აქტიური და კიდევ უფრო შედეგიანი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება მსხვილი ჰესები, გვჭირდება იმის, რომ მათ შორის ვიყოთ უზრუნველყოფილი როგორც ელექტრონიკით, ასევე ჩვენი გადინებები ვალუტისა არ ხდებოდეს ამა თუ მიმართულებით, არადა. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ივლის-აგვისტოს თვეში ჩვენ ერთი თეთრის ელექტრული ენერგია არ გაგვიყიდია, როდესაც ჩვენი ძირითადი თვეები ეს იყო, მოდის ენგური, მოდის წყალი ბატონო ჩემო და ივნისი, ივლისი, ანუ ზაფხულისის თვეები, როდესაც ჩვენ წყალუხვობა გვაქვს, აი მაშინ იყო ჩვენი მოგება, მაშინ იყო გატანა ელექტრული ენერგიის და ამ პერიოდში არა თუ გავიტანეთ, ვიყიდეთ. ეს ცუდია. ეს ძალიან ცუდია ენერგეტიკის საწმო, მაგრამ ქვეყნის ეკონომიკა თუ ვითარდებოდა ეს ყველაფერი ეკონომიკაში იდებ, ეს ძალიან კარგია. შესანიშნავია, რომ ქვეყანაში იზრდება მოთხოვნა ელექტროენერგიაზე, მაგრამ ცუდია, რომ მოთხოვნა იზრდება ნაყიდი ენერგიის ხარჯზე და ჩვენ ვალუტა გაგვაქვს გარეთ და მეზობლის ეკონომიკაში ვდებთ არათუ მცირე სახის. აი, სწორედ ამიტომ გვჭირდება, რომ ჩვენით მოვახერხოთ ამ მოთხოვნის დაკმაყოფილება. მადლობა საინტერესო საუბრისათვის. გია არაბიძე, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის ფაკულტეტის დეკანს მასპინძლობდით საქმე ინტერესის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით ძალიან მალე. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ინფორმაციით, მსოფლიო ეკონომიკა გლობალური ფინანსური კრიზისის შემდეგ პირველად ყველაზე ნელა წელს იზრდება. რუსეთის სალომე ზურაბიშვილის ბოდიშს ელოდება ამ პირობის შესრულების შემდეგ განიხილავს რუსული მხარე საქართველოსთან ავიაშეზღუდვის გაუქმებას. განცხადება ამ თემაზე რუსეთის სახელმწიფო დუმის სპიკერმა ვიაჩესლავ ვოლოდინმა გააკეთა. S&P Global, რომელმაც ნავთობისა და გაზის კორპორაციის რეიტინგი B+-დან BB-მდე გააუმჯობესა, გარდაბანი ორი თბოსადგურის ამუშავების მნიშვნელობაზე მიუთითებს. თბოსადგურის ექსპლუატაცია წლის ბოლოს დაიწყება. სააგენტო შედეგად კორპორაციის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას ელის და S&P აღნიშნავს, რომ გაიზრდება ქვეყნის ენერგოუსაფრთხოება. ანაკლიის კონსორციუმს მთავრობამ ბოლო შანსი მისცა იმისთვის, რომ წლის ბოლომდე 120 მილიონ დოლარამდე შეავსოს კაპიტალი, 20 მილიონის გარანტია და 400 მილიონის საკრედიტო პაკეტი წარმოადგინოს. ანაკლიის კონსორციუმის ინფრასტრუქტურის სამინისტროს გადაწყვეტილებას მიესალმება და მთავრობას მოლაპარაკებების მაგიდასთან იწვევს. საქართველოს ფინანსთა მინისტრი კი შეერთებულ შტატებში იმყოფება, სადაც ივანე მაჭავარიანი საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის ჯგუფის ყოველწლიურ შეხვედრებში იღებს მონაწილეობას. თბილისის მერიამ მზადყოფნას გამოთქვამს ხმაურის ზომებში 76400 ლარი გადაიხადოს, ტენდერი 19 ოქტომბერს დაიწყება. კრიტიკოსთა და საქმეინდილის ერთობლივი რუბრიკა ყოველ ხუთშაბათს გრძელდება ლევან თაღიაშვილთან ერთად. ამჟამად ლევანი სტუმრებთან ერთად HP Cup-ის შესახებ ისაუბრებს, რომელიც საქართველოში გაიმართება და კიდევ ერთ წარმატებულ სტარტაპს გაგაცნობთ, რომელიც ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სტუდენტების მიერაა შექმნილი. სწორედ ლევან თაღიაშვილი შემოგვერტება რამდენიმე წამში. HP Cup-ი საქართველოში გაიმართება და ყოველწლიური ჰაკათონის სტარტს Silicon Valley თბილისის სივრცეში აიღებს. HP თასის ყოველწლიური ჰაკათონის ჩატარების უფლება სწორედ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა მოიპოვა. გარდა ამისა, დღეს System Corp-ზე მოგიყვებით, ის ხელოვნურ ინტელექტზე მომუშავე სტარტაპია, რომელიც საერთაშორისო კომპანიებთან თანამშრომლობს და აქვს უამრავი წარმატებული кейსი. სწორედ მისი დამფუძნებელი ლუკა ჩხეტიანი და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენოქიძე არიან საქმიანი დილის სტუმრები. დილამშვიდობის, მადლობა რომ გვიწვიეთ. ნინო, შენთან განმოვალ პირველი კითხვით. რას ნიშნავს, როდესაც HP თასი ტარდება საქართველოში და ჩვენ მოვიპოვეთ სწორედ მისი ჩატარების უფლება? საქართველოსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება არის ტექნოლოგიების სფეროში მომუშავე ყველა პირისთვის, ვინაიდან ჰაკათონი გახსნილი არის არა მხოლოდ ჩვენი სტუდენტებისთვის, არამედ ყველა დაინტერესებული პირისთვის, ვისაც სურს მონაწილეობა. რამოდენიმე თვის წინ ჩვენ გვქონდა შეხვედრა HP-ს ცენტრალური ოფისის წარმომადგენლებთან, განათლების მიმართულების ხელმძღვანელთან, რომელსაც გავაცანით მთელი რიგი პროექტები, რომელიც განხორციელებული გვაქვს ტექნოლოგიების მიმართულებით ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში და საბოლოოდ შედგა ჩვენ შორის შეთანხმება, რომ ჰაკათონი იქნება ყოველწლიური, რომ HP-ს თასი სტარტს აიღებს სწორედ საქართველოდან და ის დაფარავს სხვადასხვა თემებს, რომელიც იმ მომენტისთვის მსოფლიოში არის აქტუალური. დღესდღეობით გადაწყდა, რომ ეს თემა არის გარემოს დაცვა. და შესაბამისად ის ჯგუფები, რომლებიც შერჩეული იქნებიან ჰაკათონში მონაწილეობისთვის, იმუშავებენ 48 საათის განმავლობაში სხვადასხვა ინოვაციურ გადაწყვეტილებებზე, რომელიც პასუხობს გარემოს დაცვის გამოწვევებს. BTU ძალიან ბევრ ჰაკათონს მასპინძლობს მთელი წლის განმავლობაში, რით იქნება განსხვავებული კონკრეტულად HP თასი? HP-ს თასი იქნება განსხვავებული პირველ რიგში იმ მასშტაბით, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ მონაწილეებს, იმ საბოლოო შედეგით და პერსპექტივით, რომელიც გამარჯვებულ გუნდებს ექნებათ. რა თქმა უნდა, HP თავად დააწესებს თასს, რომელსაც გადასცემს გამარჯვებულს, მაგრამ ამის გარდა გვყავს პარტნიორი ორგანიზაციები, ვისი მხარდაჭერაც და ვისი მენტორობა, ვთქვათ, სხვადასხვა ფორმით მონაწილეობა ჰაკათონში ძალიან მნიშვნელოვანი არის უშუალოდ მონაწილეებისთვის. ეს არის თბილისის მერიის ბიზნეს აქსელერატორის პარკი, რომელიც მენტორობას გაუწევს 2 დღის განმავლობაში მონაწილეებს. ეს არის პროკრედიტ ბანკი, რომელიც აქტიურად მუშაობს გარემოს დაცვის მიმართულებით, როგორც მისი სოციალური პასუხისმგებლობის რაღაც პროექტი თუ მიმართულება. ამიტომ ჰაკათონი არის ძალიან მასშტაბური, ასეთი მასშტაბის ჰაკათონი Silicon Valley თბილისის სივრცეში არ ჩატარებულა და ველოდებით ძალიან. როგორ შეუძლიათ მასში მონაწილეობის მიღება? რა არის ამისათვის საჭირო? დღეს ჩვენს ვებგვერდზე განთავსდება სარეგისტრაციო ფორმა, სადაც შესაძლებელია დარეგისტრირდეს ჯგუფი, რომელსაც სურს მიიღოს მონაწილეობა. შემდეგ მოხდება სელექცია და გაკეთდება შორტლისტი იმ მონაწილეების, რომლებსაც საბოლოოდ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ ჩაერთონ ჰაკათონში. ლუკა, ეს ჰაკათონი და ზოგადად ნებისმიერი ჰაკათონი ძალიან კარგი პლატფორმა და შესაძლებლობა არის, რომ ახალი იდეები განხორციელდეს, ახალ სტარტაპებს ჩაეყაროს საფუძველი. შენთვის, როგორც ერთ-ერთი წარმატებული სტარტაპერისგან, გვინდა გავიგოთ, რას ნიშნავს მსგავსი ტიპის ღონისძიებები და რა დონის გამოცდილება შეიძლება მიიღონ სტუდენტებმა, ან უბრალოდ ახალგაზრდებმა, ვისაც აქვს სურვილი, რომ ინოვაციურ ტექნოლოგიებში დაემკვიდროს თავი. ბოლო 3 წლის მანძილზე შევამჩნიეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კონკურენცია და უყურებთ კიდე წარმატებულ ბაზრებს, რომ კონკურენციის ძალიან მაღალი დონეა. შესაბამისად, რაც ევოლუციური იდეით მნიშვნელოვანია, რომ გაბრაზდე, რომ აი სხვამ რატო გააკეთა. ეგ არის დიდი მოტივაცია და მატარებელი. არის ეს ამის დანახვის შესაძლებლობა ჰაკათონზე შენი აზრით? რა თქმა უნდა. კი. მით უმეტეს ჰაკათონი ძირითადად არის ყოველთვის რაღაც იდეის საწყისი. ეგ იდეა დევს ჰაკათონში, რომ რაღაც იდეა გააღვიო და მოტივაცია მიცე ბავშვებს. სისტემ კორპზე უნდა გკითხო აუცილებლად, რა დანიშნულება აქვს თქვენ სტარტაპს, რა პროდუქტს ქმნით, რა მომსახურებას და როგორი არის თქვენი წარმატების ისტორია? სისტემ კორპის იდეა არის კომერციული და აკადემიური კვლევები, სამეცნიერო, სამედიცინო, საინჟინრო და საყოფაცხოვრებო მიმართულებითაც. რას ემსახურება ეს კვლევები? ეს კვლევები ემსახურება მანქანურ ინტელექტს, მანქანური ინტელექტის კვლევების კომპანია ვართ. სამწერია უკვე ბაზარზე ვართ და საკმაოდ წარმატებული სვლა გქონდა Microsoft-ის საკმაოდ დიდი ჩემპიონატებიდან დაწყებული, ეხლა ხანს ბოლოს NVIDIA-სთან. ხო, აი NVIDIA-სთან როგორ შედგა თანამშრომლობა, როგორც იცი, გარკვეული სახის ინვესტიცია მოიზიდეთ და დარწმუნებული ვარ, ყველასათვის ნაცნობი არის ეს კომპანია და როგორ შედგა თქვენ შორის ურთიერთობა და როგორ შეძლეთ ამ წარმატების მიღწევა? NVIDIA-ს აქვს Inception პროგრამა, რომელიც არის მანქანური ინტელექტის სტარტაპების ინკუბატორი, ესე ვთქვათ. საკმაოდ იდეურად ის კომუნიკაცია შედგა, რაც ინვესტორსა და კომპანიას შორის დგება, კომერციული შესაძლებლობები, კომპანიის ინტელექტუალური შესაძლებლობები, ყველაფერი ძალიან ყველად გამოიკვლიეს. და ნუ საერთოდ ჯამში მივაღწიეთ $150,000-მდე ინვესტიციას. ეს ძალიან კარგი თანხა არის. ნუ პირველი სერიისთვის. აი მაყურებელს უფრო კარგად და მარტივად რომ აუხსნათ თქვენი სტარტაპის დანიშნულება, როგორ მიმდინარეობს ეს კვლევები, რაში შეიძლება გამოიყენონ კომპანიებმა და როგორი არის თქვენი გამოცდილება, ვისთან გითანამშრომლიათ, ცხადია, გარდა NVIDIA-ს მანამდეც ალბათ ქართულ კომპანიებთანაც გქონიათ შეხება. კი, რა თქმა უნდა. ჩვენი მიმართულება არის კონკრეტული სფეროს ან სამუშაოს აღება, ეს ძალიან მარტივ ენაზე რო ვთქვათ, და მისი მაქსიმალურად ავტომატიზაცია მოიცავს იმის იდეას, რომ მოხდეს სფერო უფრო სწრაფად, ბევრად უფრო ნაკლები დანახარჯებით. თანამშრომლობთ ამ მომენტში სამედიცინო კომპანიასთან, საერთაშორისო კომპანიასთან და 11 დაავადების აღმოჩენას კანზე კვლევას ვატარებთ, რომელიც საკმაოდ წარმატებულად მიდის. ასევე იყო რამდენიმე არასამეცნიერო და საინჟინრო кейსი, მაგალითად მარკეტერის მარკო, ხმოვანი აგენტი. შესაბამისად, კვირებას ახდენთ ძალიან სხვადასხვა სფეროებში. მომავალშიც ამ კუთხით აპირებთ გაგრძელებას? რა თქმა უნდა, თავიდანვე სისტემ კორპის იდეა იყო კომერციული და აკადემიური კვლევების გაკეთება. ამიტომ ეგაა ჩვენი მამოძრავებელი ძალა. ამ მომენტშიც და სამომავლოდ. ძალიან კარგი. ნინო, როგორც ვიცი, ლუკამ თქვენთან ჯერ როგორც კომპანიამ ისე დაიწყო თანამშრომლობა და შემდეგ გახდა თქვენი სტუდენტი. აი ეს ისტორიაც რომ მოვყვეთ მაყურებელს. ეს არის ძალიან კარგი ესეთი საინტერესო შემთხვევა, როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ სამეწარმეო ეკოსისტემის, ინოვაციური ეკოსისტემის ფორმირება გვინდა Silicon Valley თბილისში მოვახდინოთ. კომპანია System Corp-თან თანამშრომლობა ამის ძალიან კარგი მაგალითი არის. ჩვენს უნივერსიტეტში ფუნქციონირებს ხელოვნური ინტელექტის ლაბორატორია, ლაბორატორია, რომლის მთავარი ძირითადი მიზანი არის კვლევების განხორციელება საქართველოში ამ სფეროს მხარდაჭერისთვის, მაქსიმალურად სხვადასხვა ინდუსტრიებში ინტეგრაციისთვის, ვინაიდან ეს არის ძალიან დიდი ეკონომიკური და სოციალური სარგებელის მომტანი ქვეყნებისთვის. ამის ფარგლებში გადავწყვიტეთ, რომ საჭირო არის სტუდენტთა ბირთვის არსებობა, რომელსაც ექნებოდა შესაბამისი ცოდნა და უნარები, რომ ჩაერთოს კვლევებში. მოვიწვიეთ კომპანია System Corp-ი, როგორც ამ ცოდნის გადამცემი ორგანიზაცია და ძალიან საინტერესო ესეთი სასწავლო პროგრამა იქნა მათ მიერ შემუშავებული, შეთავაზებული ჩვენი სტუდენტებისთვის. შემდეგ მოხდა ისე, რომ ლუკა ჩვენი სტუდენტიც გახდა, რაც ძალიან გვახარებს, ვინაიდან შემდეგ კვირას უკვე ვაპირებთ დავაანონსოთ ძალიან მასშტაბური კვლევა, რომელსაც ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს ასოციაციასთან ერთად ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ და რომლის მთავარი ძირითადი მიზანი არის, რომ ქვეყანაში შემუშავდეს ეროვნული სტრატეგია, რომელიც ბევრ ქვეყანას გააჩნია მსოფლიოში ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით და რომელიც არის ერთგვარი კომბინაცია მთელი იმ რეგულაციების და წესების, რომელიც ორგანიზაციებმა უნდა დაიცვან და ვთქვათ იმ ინფორმაციაზე წვდომას გაუხსნის მათ, რაც კვლევისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნენო, ჩვენ როდესაც ბიზნესთან ან საჯარო სექტორში ან კერძო სექტორში ვსაუბრობთ, ყოველთვის აღნიშნავენ, რომ არის კვლევების ნაკლებობა და ჩვენ საგანმანათლებლო სფეროს ეს ძალიან ნაკლია. თქვენ ამ კუთხით რა როლს ხედავთ, თუნდაც თქვენ უნივერსიტეტის მხრიდან ან სისტემ კორპის მხრიდან, რომ აი ეს კვლევები გახდეს უკვე შემდეგ გაცილებით უფრო დიდი მასშტაბის საქმეების საფუძველი, იმიტომ რომ კვლევების გარეშე არაფერი არ გამოვა. აუცილებელი არის ეს სტერეოტიპი საქართველოში დაირღვეს და პირველ რიგში, როცა მაგალითად სტარტაპებზე ვსაუბრობთ, როდესაც სტარტაპი გადადის ინკუბაციის პერიოდში, როცა ინკუბატორში შედის, პირველი და უმთავრესი მისია, რასაც ის უნდა ემსახურებოდეს, ეს არის კვლევა და განვითარება. ამის გარეშე არათუ სტარტაპის, არამედ ზოგადად არც ერთი სამეწარმეო საქმიანობის განვითარება არ არის შესაძლებელი და უნივერსიტეტების როლი მსოფლიოში, წამყვანი უნივერსიტეტების როლი უმნიშვნელოვანესი არის. ამიტომ როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი ხელს უწყობს სტარტაპების შექმნას და მათ წარმატებას, აქვე შემოდის კვლევა, როგორც მათი ინკუბაციის პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რის გარეშეც შეუძლებელი არის მათი კომერციალიზაცია საერთაშორისო ბაზრებზე. კი, იმიტომ რომ ჩვენ თუ გაგვიკეთებია რამე ჩართვა მასალა მოგემზადება, ძირითადად უნივერსიტეტების მიერ არის ხოლმე ეს კვლევები განხორციელებული და ამაზე დაყრდნობით ვაკეთებ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ყველაფერს საქართველოში დაედოს საფუძველი და შემდეგ უკვე თქვენ იყოთ მთავარი წყარო ამ ყველაფრის. Silk Road ფორუმზეც უნდა ვისაუბროთ აუცილებლად, იღებთ მონაწილეობას, სადაც ძირითადი აქცენტი იქნება ხელოვნურ ინტელექტზე გაკეთებული. ცხადია, ჩვენც BMG საქმიანი დილა საქმის კურსი ანალიტიკა მაქსიმალურად გავაშუქებთ ამ ფორუმს, მაგრამ გვინდა რომ გარკვეულწილად დავაანონსოთ ეს თემა და უფრო მეტი ვისაუბროთ კონკრეტულ სფეროებზე, იმიტომ რომ როგორც ვიცი, გარკვეული პრეზენტაციები ჩატარდება კონკრეტულ დარგებთან და აუხსნით მათ თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ხელოვნურ ინტელექტს. Silk Road ფორუმი ძალიან მასშტაბური ღონისძიება არის და ბევრი სხვადასხვა თემის გარშემო დისკუსია გაიმართება. ერთ-ერთი არის ხელოვნური ინტელექტის შესახებ პანელური დისკუსია, რომელიც 22 ოქტომბერს გაიმართება, სადაც ჩვენი მხრიდან წარმოვადგენთ იმ ხედვებს, რაც განათლებაში ხელოვნური ინტელექტის დანერგვას შეიძლება რომ ემსახურებოდეს. ამ მიმართულებით ჩვენს უნივერსიტეტს გადადგმული აქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ კვლევა, რომელსაც როგორც კი პანელური დისკუსია დასრულდება, დავაანონსებთ უკვე ძალიან მასშტაბურად სხვადასხვა ბიზნეს წრეებშიც, მათ შორის, ვინაიდან საბოლოო მომხმარებლად მოვიაზრებთ სხვადასხვა ინდუსტრიებს საქართველოში. გვინდა რომ ხელოვნური ინტელექტის კვლევაში ჩაერთოს რაც შეიძლება მეტი ორგანიზაცია, ვინაიდან როგორც უკვე ვახსენე, ეკონომიკურად და სოციალურად ეს არის უდიდესი სარგებელის მომტანი და ხშირად არის ძალიან ესეთი მცდარი და არასწორი შეხედულებები ხელოვნური ინტელექტის პერსპექტივებთან დაკავშირებით. თუმცა თუნდაც ის რისკები, რომელიც ამას შესაძლებელია ამის დანერგვასთან ახლდეს, უნდა შეფასდეს მკვლევარების მიერ, სამეცნიერო საზოგადოების მიერ და როდესაც ვსაუბრობთ ეროვნულ სტრატეგიაზე, უნდა შემუშავდეს ისეთი სტრატეგია, რომელიც მაქსიმალურად დააზღვევს ინდუსტრიებს ამ რისკებისგან და ჩვენ როგორც უნივერსიტეტს გვინდა რომ ამ პროცესში გქონდეს ძალიან მნიშვნელოვანი როლი იმ ასოციაციასთან ერთად, რომელიც ასევე თავის თავს წარადგენს უკვე 22 ოქტომბერს, ეს არის ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს ასოციაცია, ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია, რომელიც BTU-სთან ერთად ამ კვლევების ინიციატორია. იმიტომ რომ თუ გვინდა რომ თანამედროვე ტენდენციებს მივსდიოთ ხელოვნური ინტელექტის გარეშე არაფერი არ გამოვა და ბოლო კითხვით მინდა გადავიდე ლუკასთან. System Corp-ის სამომავლო გეგმებზე მოგვიყევი, დარწმუნებული ვარ NVIDIA-სთან თანამშრომლობის შემდეგ არ გაჩერდებით და დაახლოებით რამდენიმე წელიწადში ყველა სტარტაპერს უსვათ ხოლმე ამ კითხვას, როგორ უყურებ შენს მომავალს, საწარმოიდგენია სისტემ კორპი? ჩვენი სფერო არის ერთ-ერთი ყველაზე რთული, ესე ვთქვათ, ასაშენებლად, იმიტომ რომ მოითხოვს უზარმაზარ რესურსებს, ნუ გამოთვლით სიმძლავრეს. NVIDIA-ს განაც მივიღეთ, NVIDIA-ს ტექნოლოგიას ეძღვნა პირველ რიგში. მოგცემს იმ შესაძლებლობას, რომ კვლევები არ გავაკეთოთ 3 თვის განმავლობაში, არამედ უფრო შევამჭიდროთ ეგ პროცესი, რადგან უფრო სწრაფ სისტემებთან გვექნება წვდომა და ხარისხიც უფრო და უფრო გავზარდოთ. ლოგიკურად, ბევრად უფრო აჩქარდება ის გეგმა, რაც გვაქვს სამომავლოდ. და ძირითადად ითვალისწინებს სამეცნიერო სფეროში განვითარებას, იმიტომ რომ ძალიან კარგი შედეგები დავდით ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში სხვადასხვა დაავადებების აღმოჩენასთან საკმაოდ პატარა მონაცემთა ბაზებით. კი, მედიცინა ერთ-ერთი წამყვანი სფერო არის ხელოვნურ ინტელექტს თუ შევეხებთ. თან საინტერესოა ძალიან, თან რეალურ პრობლემას ჭრის. ამიტომ ამ პირველი სერიის დაფინანსებით ინვესტიციით საკმაოდ დიდ ნაბიჯებს გადავდგავთ სამომავლო ინვესტიციებისთვის და პარალელურად თანამშრომლობთ, ვცდილობთ, რომ ინვესტიცია მივიღოთ ტექსტარისგან შემდეგი რაუნდებისთვის, რაც ბევრად უფრო დიდი ინვესტიციებს მოიცავს ვიდრე პირველი რაუნდისთვის NVIDIA-სგან მივიღეთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებები თქვენ ორივეს. ნინო ენოქიძე, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი და ლუკა ჩხეტიანი, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სტუდენტი და სისტემ კორპის დამფუძნებელი იყო ჩვენთან სტუმრად. ძალიან საინტერესო ამბები და სამომავლო გეგმებით, რომელსაც აუცილებლად ლევან თაღიაშვილი არც მომავალში მოაკლებს. ახლა აგრძელოთ დინამიკის პროგნოზს გადავხედოთ და დაგებრუნდებით ძალიან მალე. სპონსორია M კვადრატი. თბილისში უძრავი ქონების და ტურიზმის საერთაშორისო ფორუმი ჩატარდა. ღონისძიების თემა მდგრადი და მეტი ქალაქების მშენებლობა იყო და მთავარი მიზანი საქართველოს უძრავი ქონების ტურიზმის და სასტუმრო ბიზნესის მსოფლიო რუკაზე პოზიციონირება. კვლავ ამ საკითხს უნდა დაუბრუნდეთ საქმე ენდილის ეთერში და თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს დეველოპერულ რუბრიკაში უკვე სტუმრებთან ერთად. თათია, მოგესალმები და კვლავ ამ თემას სასაუბროთ. უკვე შედეგებზე შეგვიძლია რომ ვიმსჯელოთ. კი, ნამდვილად, უძრავი ქონება და ტურიზმის სექტორი ჩვენ ქვეყნისთვის ვიცით რომ ერთ-ერთი ყველაზე მზარდი და განვითარებადი სექტორებია, თუმცა მეორეს მხრივ ორივეს თავისი ნეგატიური ეფექტი აქვს გარემოზეც ამ ფაქტორების გათვალისწინებით. მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ღონისძიება, რომელსაც 15-ზე მეტი ქვეყნიდან 300-მდე დელეგატი ესწრებოდა. მათ შორის იყვნენ ინვესტორები, ექსპერტები, ურბანისტები, რომლებმაც საკუთარი გამოცდილება გაუზიარეს დამსწრე საზოგადოებას იმის თაობაზე, თუ როგორ ხდება ტურიზმსა და მშენებლობაში გარემოზე ზრუნვა, რა ინსტრუმენტებს იყენებენ და რა დაფინანსებების შესაძლებლობებს აძლევენ. ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ სექტორისთვის საკმაოდ ანგარიშგასაწევი ინფორმაციის თავმოყრა მოხდა, ეს ტურისტულ თუ დეველოპერულ კომპანიებს, ასევე სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებს სამომავლო პროექტების დაგეგმვაში უნდა დაეხმაროს. ფორუმის ინიციატორები და ორგანიზატორები იყვნენ Property Georgia და FIAPSI Georgia, შეხვედრა კი საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ჩატარდა. მდგრადი ქალაქების ეკონომიკურ შედეგებზე და ამ ქალაქების შექმნის მოდელებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ნათია ჯანელიძე, გაზელ ფაინანსის საინვესტიციო დირექტორი და რემექს კაპიტალის მართველი პარტნიორი მარია მასათიანი არიან ჩვენი სტუმრები. მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ორივე თქვენგანი ესწრებოდა ფორუმს და ორივე იღებდით პანელურ დისკუსიებში მონაწილეობას. რომ გითხრათ, რაზე გაკეთდა თქვენი მხრიდან აქცენტი და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ფორუმების ჩატარება ჩვენი ქვეყნისთვის? დავიწყოთ თქვენგან, ქალბატონო მარია. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა საკმაოდ კარგად გაშუქებისთვის ამ ფორუმის და ასეთი დაინტერესებისთვის, ეს დიდი მხარდაჭერაა. მინდა დავიწყო ზოგადი შეფასებით და გადმოგცეთ ის ძალიან პოზიტიური მუხტი, რომელიც იყო ძალიან აქტუალური ფორუმის შემდეგ და მონაწილეები ერთმანეთს უზიარებდნენ. მინდა ვთქვა, რომ ამ მოლოდინს გადააჭარბა, ვფიქრობ, შედეგებმა და იმ გამოძახილმა, რაც ჩვენ გუშინ ერთმანეთს გავუზიარეთ, ვინაიდან იმდენად მაღალი იყო მოლოდინი, ზოგადად იმ ძალიან მაღალწონიანი ორგანიზაციების მხარდაჭერით მიმდინარეობდა ზოგადად ფორუმი, რომ მოლოდინიც იყო მაღალი და შემდეგ შედეგებიც ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული დაიდო უკვე და გადაჭარბებული არ იქნება, თუ ვიტყვი, რომ ფორუმი შედგა, ფორუმი იყო სამდღიანი და მრავალმასშტაბიან სხვადასხვა ღონისძიებებს მოიცავდა და ვფიქრობ, რომ ის შედეგები, რაც ფორუმმა აჩვენა, იყო ძალიან წარმატებული. ვფიქრობ, რომ მხოლოდ ჩემი დამოკიდებულება არ არის, ეს იყო ის, რაც წარმოადგენდა მონაწილეების უმრავლეს. რა შეგვიძლია უკვე ვთქვათ, არის კონკრეტული დაინტერესება იგივე 50-მდე ინვესტორისგან, რომელიც იმყოფებოდა. დიახ, ძალიან მაღალი იყო დასწრება, 300 დელეგატზე მეტი იყო, 50 უცხოელი ინვესტორი ჩამოვიდა 15 ქვეყნიდან. მოგეხსენებათ, როგორც თქვენც აღნიშნეთ, ფორუმი Property Georgia-ს და FIAFC Georgia-ს ინიციატივით ჩატარდა, რომლის ბორდის წევრობის პატივი მეც მაქვს და იყო ასევე ჩამოსული FIAFC-ის მსოფლიო პრეზიდენტი და სხვადასხვა ქვეყნებიდან დელეგაციები. ძალიან მასშტაბური იყო ზოგადად ინტერესი ამ ფორუმის მიმართ. გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ თემატიკა იყო ძალიან აქტუალური, ეს იყო მდგრადი და მედეგი ქალაქების მშენებლობა, ეს ერთი თემა და მიზანი, რომლის პრომოციაც და რომლის დამკვიდრებაც გვინდოდა ფორუმით, და მეორე ეს იყო საქართველოს როგორც ტურიზმის და უძრავი ქონების ცენტრის დესტინაცია და პოზიციონირება მსოფლიოს რუკაზე. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან საქართველოს ძალიან მაღალი პოტენციალი აქვს როგორც უძრავი ქონების, ასევე ტურიზმის მიმართულებით და რაც უფრო მეტი ფორუმი მიეძღვნება ამის პოპულარიზაციას, ამ პოტენციალის საზღვარგარეთ გატანას, მით უფრო წარმატებული შედეგები გვექნება და ეს აუცილებლად აისახება შემდეგ ეკონომიკურ მაჩვენებლებზეც. ბატონო ნეთიას, მინდა რომ ვკითხო ასევე, თქვენი მხრიდან რა იყო აქცენტი, რაზეც ისაუბრეთ და რამდენად, როცა საუბრობთ, რომ ქვეყანას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი ტურიზმის მიმართულებით, რამდენად სწორად ვავითარებთ დღესდღეობით ამ მიმართულებას, რამდენად სწორად ვიყენებთ და ვიღებთ იმ ეფექტებს, რაც უნდა იყოს, თუ ეს ხდება რაღაცა ქაოტურად, მხოლოდ თბილისში, თუ ეს ყველაფერი გადანაწილებულია მთელ საქართველოში, თქვენი მხრიდან რა იყო აქცენტირება და როგორ უნდა მოხდეს უკეთესი შედეგების მიღება? მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენს მაყურებელს, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ორიოდე სიტყვით მე შევეხები თვითონ ფორუმს. აქ გაჟღერდა ორი მნიშვნელოვანი აქცენტი, რასაც ეძღვნებოდა ეს ფორუმი. მე დავამატებ და გამოვყოფ ერთს. ფორუმზე, როგორც აღნიშნეთ, იყო 300 დელეგატი და აქედან 50 უცხოელი ინვესტორი. პირდაპირ ინვესტიციების მოზიდვა საქართველოსთვის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი დღეს და სწორედ ამ მიმართულებითაც მინდა მე გამოვყო ფორუმის მნიშვნელობა. ამ ინვესტორებს მიეცათ საკმაოდ ამომწურავი, კარგად დამუშავებული ინფორმაცია საქართველოში სხვადასხვა სექტორების, განსაკუთრებით უძრავი ქონების და ტურიზმის შესახებ და იმ საინვესტიციო კლიმატის და პოტენციალის შესახებ, რასაც საქართველო უცხოელ ინვესტორებს თავაზობს. რაც შეეხება უშუალოდ გაშლილ თემატიკას ფორუმზე და ჩვენს მიერ გაკეთებულ აქცენტებს, მე წარმოადგენ Gazelle Finance, რომელიც არის საერთაშორისო საინვესტიციო ფონდი, რომელიც დაფინანსებას აკეთებს მცირე და საშუალო ბიზნესებში. იქ იყვნენ სხვადასხვა ბანკის წარმომადგენლები, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლები, რომლებმაც აუდიტორიას აუხსნეს ის ფინანსური ინსტრუმენტები და ის საშუალებები, რასაც ეს ორგანიზაციების თავაზობენ ორგანიზაციებს ადგილობრივ და ორგანიზაციებს საქართველოში. შესაბამისად, ჩვენი მხრიდანაც გაკეთდა ინფორმაციის მიწოდება იმის თაობაზე, თუ რას თავაზობს Gazelle Finance-ი კომპანიებს ინვესტიციების სახით. რაც შეეხება თქვენ შემდგომ შეკითხვას ტურიზმთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ეს სექტორი დღესდღეობით საქართველოში არის ყველაზე სწრაფად მზარდი. მაგრამ ის მონაცემები, რაც დღეს გვაქვს, არ გვაძლევს ნამდვილად მოდუნების საშუალებას, პოტენციალი ზრდის არის ძალიან დიდი და ეს მაჩვენებლებიც არ არის ახალბიელო, მაგალითად მთლიან შიდა პროდუქტში ტურიზმის კონტრიბუცია არის 9.3% მხოლოდ. იგივე ეხლა ხანს გამოქვეყნდა თიბის კაპიტალის კვლევა და იქაც ვიზიტორების თანაფარდობა, დიახ, მოსახლეობის რაოდენობას, ანუ სხვადასხვა მონაცემია უკვე ცნობილი, მაგრამ ერთ-ერთი ვთქვათ, ესეც დაბალი მაჩვენებელია. შესაბამისად, ამ მხრივ სამუშაო გვაქვს ბევრი. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ უფრო მეტი იყოს და რეალური შედეგები იყოს ისეთი, რომ ქვეყანას რაღაც ეკონომიკურ წინსვლაში დაეხმაროს? ამ კუთხით ბევრი რამეა გასაკეთებელი და კომპლექსურად. ქაოტურად ვითარდება თუ არა ეს სექტორი, მოდი ესე ვთქვათ, რომ არ ვითარდება დაბალანსებულად. მე ვფიქრობ, რომ უფრო დიდი წილი არის გაკეთებული თბილისზე და ნაკლებად ვართ წარმატებული ამ კუთხით რეგიონებში. რა უნდა გაკეთდეს ეხლა არა მხოლოდ იმიტომ, რომ ვთქვათ, ჩემი ფონდის მანდატია უფრო პატარა ბუტიკური ტიპის სასტუმროების დაფინანსება თბილისის გარეთ, არა მხოლოდ ამიტომ, ზოგადად ვფიქრობ, რომ საქართველო ტურისტული დესტინაცია უნდა იყოს არა მხოლოდ იმიტომ და მიმზიდველი ვთქვათ ვიზიტორისთვის, რომ აქ შევთავაზოთ რაღაც კომფორტაბელური ღამის გასათევი სასტუმროს სახით, არამედ რაღაც დამატებით უფრო მეტი ვიდრე ვთქვათ კარგი სასტუმროა და ამითი ძალიან მდიდარია ჩვენი ქვეყანა და ჩვენი კულტურა, რომ გავიყვანოთ ქალაქ გარეთ და რამდენად ვაცვლით ამ ყველაფერს ტურისტებს. ერთი მოდი გამოვყოთ კულტურული ტურისტი, რომელიც ჩამოდის აქ დასასვენებლად რაღაცის სანახავად, ასეთი ტურისტი აუცილებლად უნდა გავიყვანოთ ქალაქ გარეთ და ეთნოკულტურასთან უნდა გქონდეს შეხება, ვაჩვენოთ ღვინის გაკეთების პროცესი, არაჩვეულებრივი ლანდშაფტი და ბუნება გვაქვს. ანუ სასტუმრომ უნდა შესთავაზოს უფრო მეტი ჩვენი აზრით, ვიდრე უბრალოდ კომფორტაბელური ღამის გასათევია და ქართული კულტურა ამის საშუალებას იძლევა. დავტვირთოთ უფრო სხვა რაღაც ერთეულებით. მეორე არის მართალი ეხა ტურიზმის სექტორში, ანუ ასეთ შემოსავლებს აქვს უფრო მეტი წილი, როცა ვთქვა დასასვენებლად ან ჩამოდის ვიზიტორი. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს საქმიანი ბიზნეს ტურიზმიც. ამ კუთხითაც გვაქვს რაღაც ჩამორჩენები, მაგალითად ქუთაისი, რომელიც არის მეორე უდიდესი ქალაქი და გვაქვს იქ საერთაშორისო აეროპორტი, ამ აეროპორტის ახლოს არა გვაქვს სასტუმრო და მე ვფიქრობ, რომ ზოგადად და აქ ჩამოსულ ვიზიტორს სჭირდება რომელიმე ქალაქში გადაადგილება, ამის გასათევად ან ქუთაისში უნდა წამოვიდეს, ან წამოვიდეს თბილისში. და ქუთაისს რო დაუბრუნდეთ, იქაც ვფიქრობ, რომ არა გვაქვს სრული მოცვა ამ მიმართულებით. მეორე მაგალითი ვთქვათ, ფოთი არის უდიდესი ნავსადგური და აქაც ვფიქრობ, რომ ჩამორჩენა გვაქვს ამ კუთხით. რა კაპიტალი გაქვთ ამ დროისთვის ჩადებული? რამდენად არის ტურიზმის სექტორზე, ანუ ამ მიმართულებით რამდენად იწვევით კაპიტალს, ასე ვთქვათ, და რა მიმართულებებია, რასაც არ ავითარებთ მიმდინარე წლის შედეგები თუ შეგვიძლია რომ შევაჯამოთ? კი, რა თქმა უნდა, სასტუმრო ბიზნესშიც უკვე საკმაოდ დიდი გამოცდილება დაუგროვდა და მიუხედავად იმისა, რომ სულ ორი წელიწად ნახევარია, რაც ფონდი ბაზარზეა, ჩვენ ამ მიმართულებით უკვე სამი სასტუმრო გვაქვს დაფინანსებული, აქედან ერთი უკვე წარმატებით დაიხურა პროექტი, სამივე ითვალისწინებდა კახეთში ბუტიკური ტიპის სასტუმროების გაფართოებას. მოთხოვნა ამაზე დიდია, შესაბამისად ჩვენ პასუხობთ მოთხოვნას. აქცენტი ფონდის მხრიდან კეთდება, როგორც გითხარი, თბილისის გარეთ. ქალბატონ მარიამ, თქვენც მინდა რომ გკითხოთ ბოლოსკენ, სამშენებლო ბიზნესში და უძრო ქონებაში რა არის მთავარი გამოწვევა დღესდღეობით? ვისაუბრე, რომ გარემო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი კომპონენტი იყო ფორუმის. ჩვენ რამდენად ვეწევით და ვპასუხობთ იმ მოთხოვნებს, რაც არის მსოფლიოში და მთავარი პრობლემა რა იკვეთება უძრავი ქონების მიმართულებით თბილისშიც და რეგიონებშიც? ურბანიზაციის ფონზე აი ამ ნეგატიური თამდევი პროცესების თავიდან აცილება არა მარტო საქართველოსთვის არის გამოწვევა, არამედ მთელი მსოფლიოსთვის ძალიან ბევრი ბევრი ქალაქი, რომელიც იზრდება, არ ითვალისწინებს თავიდან აი ამ გამოწვევებს, ამ ნეგატიურ ქმედებებს გარემოზე და შემდეგ უხდება გადაკეთება გარემოსთან და ეკოსისტემების შექმნა, გარემოსთან მეგობრული მშენებლობების დახვეწა. ჩვენ ვართ იმ ეტაპზე, როდესაც შეგვიძლია თავიდანვე გავითვალისწინოთ ყველა ის გამოცდილება, რაც მსოფლიოში არსებობს და ფორუმის ერთ-ერთი მიზანი სწორედ ის იყო, რომ დელეგატები, სპიკერები, რომლებიც ფორუმმა ჩამოიყვანა, იყვნენ ძალიან გამოცდილი არქიტექტურული სამშენებლო კომპანიებიდან ურბანისტები, სპეციალისტები, რომლებიც თავიანთ გამოცდილებას გვიზიარებდნენ, როგორ დაიგეგმოს სტრატეგია ქალაქის განვითარების ისე, რომ მომავალში არ შეექმნას მომავალი თაობის ჯანმრთელობას პრობლემად. როგორც აღმოჩნდა, ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველასთვის, ყველა საუბრობთ ჰაერის დაბინძურებაზე, ყველას უნდა ეკოლოგიასთან უფრო მეგობრული გარემოს სივრცეების შექმნა, საცხოვრებელი სივრცეების შექმნა, ცხოვრების გაუმჯობესება, თუმცა ვფიქრობ, რომ მაინც არასაკმარისი ყურადღება ეთმობა ამ საკითხს და აი ფორუმმა მე ვფიქრობ, რომ შექმნა ის არეალი, როდესაც სპეციალისტებმა გაუზიარეს და არა მხოლოდ სპეციალისტებმა. დაკვეთა არსებობს, მე ვფიქრობ, მოსახლეობიდან, როდესაც არსებობს დაკვეთა საცხოვრებელ სახლებზე, რომლებიც იქნება უფრო ეკომეგობრული, ვფიქრობ, რომ ბიზნესი ამას აუცილებლად გაითვალისწინებს, იგრძნობს და შეთავაზებებს მოარგებს ამ დაკვეთას. სხვა შემთხვევაში არ იქნება კონკურენტული. ჩვენ გვინდოდა გაგვეჩინა სწორედ ის მოთხოვნა დაგვენახებინა, როგორც სახელმწიფო პოლიტიკის შემქმნელებისთვის, მერიისთვის, სხვა სამინისტროების, რომელთა წარმომადგენლობებით დელეგაციები იყო ძალიან უხვად წარმოდგენილი ფორუმზე, ასევე მეორეს მხრივ გაგვეზიარებინა უცხოეთის გამოცდილება ამ მიმართულებით. იყვნენ როგორც ბროკერები, მე თვითონ წარმოვადგენ საერთაშორისო საბროკერო კომპანია Remax და შემიძლია პირადად გაგიზიაროთ ეს გამოცდილება, რაც სხვა ქვეყნებში ბროკერებსაც კი აქვთ ის მიდგომა, სადაც ხაზს უსვამენ, რომ პროექტი, რომელსაც ისინი უწევენ პოპულარიზაციას, არის ეკომეგობრული და ეს ძალიან ტრენდულია, მაგრამ გარდა ტრენდულობისა უნდა იყოს აუცილებლად ძალიან საქმიანი და მე ძალიან იმედი მაქვს, რომ ეს ფორუმი არ დარჩება მხოლოდ ფორუმისთვის, რეალურად იგეგმება მეორე ღონისძიება, მინდა აქვე დავაანონსო, მაისში ჩატარდება დაჯილდოვება, რომელიც იქნება ერთგვარი გამოძახება და გაგრძელება ამ ფორუმის და უკვე ეხლა დაჯილდოება ეკოპროექტების, სამშენებლო და დეველოპერული პროექტების, რაც კიდევ უფრო წაახალისებს და გამოიტანს არეალზე ესეთ პროექტებს, რომლებსაც აუცილებლად უნდა ეთმობოდეს მეტი ყურადღება. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, ეს იქნება საერთაშორისო დონეზე პროექტების დაჯილდოება, უკვე არის ინტერესი დეველოპერული კომპანიებისა, რომლებიც ქმნიან ასეთ ეკომეგობრულ პროექტებს და მინდა ასევე სხვა დეველოპერებს, რომლებიც ჯერ არ მოუმართავთ, მოუწოდო, რომ ყურადღება მიაქციონ ამ დაჯილდოებას, ვინაიდან ეს იქნება ძალიან მასშტაბური, ალბათ თავისი მნიშვნელობით გადააჭარბებს აი ამ წინადღეების ფორუმსაც. მოქმედი ბიზნესებიც და უფრო მეტად განვითარდებით და უფრო სწორად და გეგმაზომიერად განვახორციელებთ ნებისმიერ პროექტს, როგორც ქალაქში, ასევე რეგიონებში. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ნეთია ჯანელიძე, გაზელ ფაინანსის საინვესტიციო დირექტორი, მარიამ ასათიანი, რემაქს კაპიტალის მმართველი პარტნიორი გვստუმრობდნენ. მადლობა თათია საინტერესო საუბრისათვის და მადლობა სტუმრებს საინტერესო ინფორმაციისათვის. ჩვენ მათთან ერთად უნდა დაგემშვიდებოთ დღევანდელი საქმიანი ლამი დასრულებულია. წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებათ ბექა ბაციკაძესთან ერთად. მუდმივად განახლებადი ამბები bm.gz-ზე და რა თქმა უნდა ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. პირველ ეთერში ბედნიერ დღეს გისურვებთ.